მაინც გადავამოწმებ ჩვენ ტექნიკურ გუნდთან. Barbara, Mr. Ramaz is asking if he is going to use the two devices for the connection. Will it be problem for us? I guess it's fine. It's right? fine as long as it is silenced, so there is no echo. კი ბატონო, რა პრობლემა ბატონო? ეს წარმოდგენა დამჭირდება ნოუთბუქიდან და. კი ბატონო, თავარია მიკროფონის საკითხი რო გააკონტროლოთ ხმაურის თავი განაწილების მიზნით. დანარჩენი ყველაფერი კარგად. კი ბატონო, პრობლემა არა. კარგი, მადლობა. Barbara, I guess we need to wait like 1 or 2 more minutes, right? As I explained to our attendees, and then we can begin. Sorry. Yes, if you want, we can wait another. I think it will be better. Yeah. We can wait for another couple of minutes. Yes. And when you want, we kick it out. Please, thank you. Barbara, you may test my video and sound in the meantime. Well, I was trying to do that before, but I see you now. That's a good thing. I see you perfectly now. All okay? So, yes, all is good. I'm happy. ანამდე შეგიძლიათ თუ რომელიმე თქვენთაგანს რაიმე კითხვა აქვს ტექნიკური შინაარსთან მიმართებაში ავისვათ და ეს დრო გამოვიყენოთ პროდუქტიულად ესე ვთქვათ. მამუკა, გამარჯობა. გამარჯოს ჯაბას. ანუ მე ვარ ამ ბოლოში ფაქტიურად, ხო? ბოლო პანელი. 5:30-ზე იწყება, კი ბატონო. ანუ მანამდე დავესწრო ამ იმას თუ შემიძლია სურვილი სამებრ და შენი დროის ბიუჯეტიდან გამომდინარე, როგორც გადაწყვეტ. ხო, ახან დაგიქმე. კი, თავარია 15 წუთი ადრე შემოგვიერთდე შენი პანელის დაწყებამდე. ან შენი როგორც გადაწყვეტ. კარგი. მოგისმენთ შეძლების დაგვარად მაშინ. კი ბატონო, ძალიან კარგი იქნება. მადლობა. კარგით. სხვა მონაწილეებს ვარ გაქვთ. მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით. თქვენი სახელი ნანაწერია Zoom-ში. და რო გითხრათ უკაცრავად სახეზე ვერ ვცნობთ და ბოდიშ მოხდით სახელით ვერ მოგმართავთ. ეხლავე გამოცვი. დიახ. ვინც ახლა ხან შემოგვიერთდა იმათვის 1-2 წუთიც და დავიწყებთ ველოდებით სხვა მონაწილეებსაც იმისათვის რომ შესავალი ნაწილი არ გამოტოვონ ამ ადამიანებმა თქვენს დაგაყვნებთ თქვენი სინებართვით რა თქმა უნდა დამატებით 2 წუთს და 4-5 წუთზე დავიწყებთ ღონისძიებას. მამუკა, ამ საზღვაო საკითხებზე ძალიან დიდი არის რა, ანუ რა პოტენციალიც გვაქვს ჩვენ და ამაზე ხა ერთ ამ 10 წუთიანში რთულია ამაზე საუბარი. იმიტომ რომ მე ეს ძალიან დიდი ხნის წინ, ანუ რამდენი წელია ანალიტიკები მქონდა გაკეთებული სხვადასხვა საკითხებზე, საგადასახადო, ინფრასტრუქტურული, საკანონმდებლო საკითხები და ძალიან ბევრი მიმართულებები იყო, რაც ფაქტიურად პრობლემას წარმოადგენს და რის გარეშეც განვითარება წარმოუდგენელია. ამიტომ ასე ხა წუთში ამაზე ყველაფერზე ისაუბრო შეუძლებელია. ესმის. სწორედ ამიტომაც დაუთმეთ ამ ყველაფერს დისკუსია. შესაბამისად დისკუსიის გვაქვს ჯამში 1 საათი, პრეზენტაციებს დაეთმობა 20-დან 30 წუთამდე და დამატებით კიდევ 30 წუთი გვექნება იმისთვის, რომ დეტალებში ჩავიდეთ და ძირით მე შევეცდები ხა ძალიან მოკლედ
ეხლა კი ეს პრეზენტაცია რაც მე გამოგიგზავნეთ ეს ბოლოს ასევე წარუდგინე აქ ჩვენთან იყო შეკვეთილში ჩატარდა კონფერენცია შავი ზღვის და კასპიის ზღვის ქვეყნების ბატონო და ანუ ეს საკითხები რაც არის ფაქტიურად ეს წლებია ეს პრობლემები არსებობს და ანუ ამაზე ნუ რა ვიცი ეხლა გადაწყვეტილების მიღები ვინც არის იმან უნდა იმუშაოს რა იმიტომ რომ გადის ეს წლები და პრობლემებად რჩება ხო და ანუ ჩვენ აქ საუბრობთ უბრალოდ და შედეგი რაიმე მოყვება თუ აი ეს არის მნიშვნელოვანი თორე რა ვიცი რამდენი წელია პრობლემებზე საუბრობთ მაგრამ ეგერ არ მინახავს რომ ვინმეს მოეგვარებიოს ეს პრობლემა ჩვენი მოვალეობა სწორედ ეს არის რომ მსგავსი კონფერენციების საშუალებით შევაგროვოთ ეს გამოწვევები და შემდგომ პირველ რიგში მე ვიძახი აი ბოლო რამდენი წელია რა მაგაზე ვსაუბრობთ მესმის და ანუ ერთი საკითხიც არ მინახა ანუ კი შეიძლება 1-2 რაღაცა ცდელობა იყო მაგრამ რეალურად ანუ ის რომ დასხდნენ ეს უწყებები ერთი მეორეს განვითარებაზე საუბრონ რა პრობლემები ამ მე არ მინახავს ასეთი რამე ამდენი წლის მანძილზე ჩვენი მიზანია რომ ის რაც არ გვინახავს ამდენი წლის მანძილზე ასე ვთქვათ გადავარესტარტოთ და არის ეს კონფერენციები სტარდება რაღაცა კეთდება ისა მაგრამ შედეგზე ორიენტირებული რა ვიცი მე სიმართლე გითხრა აი ამდენი წლის მანძილზე აი ნახოთ იმედი დავიტოვოთ რომ ეს პლატფორმა ჩვენ რომელიც საშუალებითაც ამ ყველაფერს ვაკეთებთ ანუ საერთო საზღვაო დღის წესრიგის დახმარების მექანიზმი იქნება მაგის. გავერთვებოდი ნამდვილად. აი იმედი რომ მაქვს და რაღაცა შეიძლება ამდენი ხნის მერე რაღაც რო გაკეთდება, მაგიტო ჩავერთებ. ეს თავ ცდილობ კიდევ ერთხელ დავაფიქსირო ჩვენი პოზიცია. ჩვენთვისაც ნამდვილად მნიშვნელოვანია რომ თქვენი მსგავსი ორგანიზაციები ყურადღებას გვითმობენ, იმიტომ რომ ამის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია ესაუბრო სახელმწიფოს და იგივე ევროკავშირის წარმომადგენლებს. მოკლედ დავიწყოთ მაშინ ღონისძიება, ბევრი დრო აღარ დავხარჯოთ ბარბარა, so I think we should start. And as we agreed, the main language will be Georgian, so I will be speaking mostly in Georgian, and the interpreter will be assisting us in translation. მოკლედ ბატონებო და ხალბატონებო კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ყველას დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ ყურადღება და ჩვენთან ერთად ხართ დღეს. პირველ რიგში მე გახლავართ მამუკა ბერძენიშვილი, შავი ზღვის დახმარების მექანიზმის ეროვნული ჰაბის ტურიზმის ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი და შესაბამისად დღევანდელ დღეს ღონისძიების მოდერაციას გავწევ მე. როგორც მოგეხსენებათ, დღევანდელი დღე დაეთმობა მდგრადი საზღვაო ეკონომიკის ინტეგრირებას ქართულ ეროვნულ ეკონომიკაში და კონკრეტულ აქცენტებს, როგორც დღის წესრიგიდან ხედავთ, გავაკეთეთ საზღვაო ტურიზმზე, სატრანსპორტო გადაზიდვებზე ზღვაში, რა თქმა უნდა, და მეთევზეობა აკვაკულტურაზე. როგორც აღნიშნეთ, თავიდანვე პირადი კომუნიკაციისას ყველასთან ჩვენი მთავარი სასაუბრო ენა იქნება ქართული. გვყავს თარჯიმანი ქალბატონი თამარ ნეფარიძე, რომელიც ამ პროცესს გაუძღვება და დაგვეხმარება. ჩვენი უცხოელი კოლეგების არსებობის გამო ჩვენს ღონისძიებაზე რიგ შემთხვევებში და ალბათ ძირითადად მაინც ცოტა უფრო ნელა ვისაუბრებ იმისათვის, რომ საშუალება მიეცეს ჩვენს თარჯიმანს ამ ყველაფრის გადათარგმნის. მანამდე მინდოდა მეთქვა, რომ კიდევ ერთხელ შეგახსენოთ ყველა პრეზენტატორს, რომ თქვენ გექნებათ 7-დან 10 წუთამდე, იმისათვის, რომ არსებული დღის წესრიგი დავიცვათ და შეხვედრა დავასრულოთ 6-ის ნახევარზე, როგორც შევთანხმდით. ორი სიტყვით დღის წესრიგის შესახებ, ჩვენი საწყისი ნაწილი დაეთმობა ეროვნული ცენტრების, უფრო კონკრეტულად უნდა ითქვას, რომ ჩვენი სამინისტროები, ეროვნული კოორდინატორები, უფრო კონკრეტულად საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო და ასევე საქართველოს ეკონომიკის მდგრადი განვითარების სამინისტრო იქნება წარმოდგენილი, რომელიც პასუხისმგებელი არიან საერთო საზღვაო დღის წესრიგის განხორციელებაზე საქართველოში და უფრო კონკრეტულად ბატონი ლაშაინაური, საერთაშორისო ურთიერთობების და ევროინტეგრაციის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, სოფლის მეურნეობის სამინისტროდან და ბატონი რატი დევაძე, ტრანსპორტის და ლოგისტიკის განვითარების პოლიტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელი
მოგვიყვება ამ ვალდებულებების და ზოგადად სახელმწიფოს ხედვის შესახებ და შემდგომ ჩაგვერთვება ქალბატონი პატრიცია ბუსოლინი, საზღვაო საკითხთა პოლიტიკის ოფიცერი, უშუალოდ ევროკომისიისგან, ანუ იმ უწყებისგან, რომელიც ამ პროცესს აფინანსებს და ამ პროცესის ინიციატორი იყო. შემდგომ ჩვენ უკვე ვისაუბრებთ ლურჯი ეკონომიკის განვითარების ხელშეწყობის გზებზე, გვექნება პრეზენტაციები საერთო საზღვაო დღის წესრიგის სამეცნიერო ფრთის, ესე ვთქვათ, SRIA და Bridges პროექტების შესახებ, გვექნება უშუალოდ საერთო საზღვაო დღის წესრიგის შესახებ დეტალური ინფორმაციის მოწოდება და ასევე გვექნება ერთი კონკრეტული კარგი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება ამ პლატფორმის ფარგლებში შედგეს თანამშრომლობა სხვადასხვა ორგანიზაციების ჭრილში და კონკრეტულ შედეგს მივაღწიოთ, რომელზეც ჩვენი სტუმრები რუმინეთიდან გვესაუბრებიან და შემდგომ უკვე გვექნება საუბარი ასევე ჭკვიანი სპეციალიზაციის შესახებ, რომელიც ასევე ამ პროცესის განუყოფელ ნაწილად მიიჩნევა. შესვენების შემდგომ გვექნება ორი პარალელური დისკუსია, ერთი დაეთმობა გარემოს და დაბინძურებას შავ ზღვაზე, ხოლო მეორე მეწარმეობას და მცირე და საშუალო ბიზნესების ხელშეწყობას, როგორც საზღვაო სატრანსპორტო პროცესში, ასევე ტურიზმის და კონკრეტულად საზღვაო ტურიზმის კუთხით. ამ ყველაფრის შემდგომ ჩვენ ისევ მოდერატორები შევაჯამებთ და ღონისძიება დასრულდება 17 საათსა და 30 წუთზე. მანამდე სანამ გადავალთ უშუალოდ მომხსენებლების საშუალებით ღონისძიების გახსნაზე, მინდა ჩვენს კოლეგას ვთხოვო, ქალბატონ ბარბარას, რომ აგვიხსნას ტექნიკური საკითხები იმის შესახებ, თუ როგორ გამოვიყენოთ ეს პროცესი. მართალია თქვენ ყველანი ამაზე არც საჭიროებთ დამატებით ინფორმაციას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კარგი იქნებოდა 2 წუთი დაგვეთმო ამისათვის. ქალბატონი ბარბარა ისაუბრებს ინგლისურად და შესაბამისად თუ საჭიროება გაქვთ იმისა, რომ თარჯმანის დახმარება გამოიყენოთ, მაშინ ამ 2 წუთით, ესე ვთქვათ, გადაერთეთ ამ პროცესზე. Dear Barbara, please, Yes. floor is yours, just 2 minutes for the technicalities and then we can move on with the speakers. Definitely. Thank you. Thank you. The interpretation, as you know, is in the bottom line where you have all the tools. You have a little globe. There you can select your language. Please stay with your microphone off all the time, except, of course, if you are a speaker. With the camera, you can do as you prefer. You can have it connected to enhance the conversation, or you could have it disconnected. We rather prefer to have it connected. As you have realized, this meeting is being recorded because it's part of our information, of the documentation that we collect for the event. Please feel free to use the chat to have questions, comments, so everything can be shared there. As well, we would like to remind you that, as Mamuk explained, you will be divided into groups. One group will go to a breakout room. The other one will remain here precisely to facilitate the interpretation. And of course, as you know, sorry, Mamuka, you just wrote me something in Georgian to me exclusively, but I think it's for everybody. Sorry, I guess I made a mistake. It was for okay. another person. That's the No it's the wonderful world about Zoom that it happens normally, these kind of things. And of course, if you want to, whenever the Q&A, the questions and answers part open, you can use the chat, or you can use the tool of raise your hand and the moderator will give you the floor. Thank you very much. Have a good meeting. Thank you, Barbara. მადლობა ყველას კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის. იმედია ყველაფერი გასაგებია, რაზეც ბარბარამ ისაუბრა, თუ რაიმე ზაზუსტება გსურთ, შეგვიძლია ახლავე დავაზუსტოთ, თუ არა და შეგვიძლია რა თქმა უნდა გადავიდეთ ჩვენს პრეზენტაციებზე. პირველი დამოსვლელი, როგორც ხედავთ, გვყავს ბატონი ლაშა ინაური, საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო და რა თქმა უნდა ლაშა მოგვიყვება იმ საკითხების შესახებ, რომელიც ამ სამინისტროს ჭრილში
ქვეყნის პასუხისმგებლობაზე და ზოგადად ჩვენი საერთო საზღვაო დღის წესრიგის განხორციელებაზე არის ორიენტირებული. ლაშა გთხოვთ? მოგესალმებით, დიდი მადლობა, იმედია კარგად ის ჩემი ხმა. კარგად ისმის. მოხარული ვარ, რომ შევძელით ამ ღონისძიების ჩატარება, თუმცა იმედია, რომ ეს ერთ-ერთი ბოლო შეხვედრა იქნება ონლაინ და შეგვეძლება მომავალში ფიზიკურად შევხვდეთ ერთმანეთს. მეგონი ამის პირობებს გვაძლევს ეპიდემიოლოგიური სიტუაცია და იმედი ვიქონიოთ, რომ შემდეგი შეხვედრა ფიზიკურად გვექნება. რა თქმა უნდა, ძალიან ესეთი გამოწვევების პერიოდში მოუწია საქართველოს თავმჯდომარეობა აი ამ შავი ზღვის საერთო წესრიგის. თქვენ მოგეხსენებათ, რომ 2022 წელს საქართველო არის თავმჯდომარე ევროკომისიის მხრიდან ინიციირებით დაწყებული პროცესისა, რასაც ქვია შავი ზღვის ერთიანი საერთო წესრიგი. სხვა შავი ზღვის აუზის ქვეყნებთან ერთად ჩვენ რა თქმა უნდა ყოველი წლის განმავლობაში თავმჯდომარეობთ ამ პროცესს. 2022 წელს არის საქართველო თავმჯდომარე. თუმცა სამწუხაროდ ჩვენ ეს რეგიონული პროექტების ორგანიზება ამ რეგიონში მიმდინარე მოვლენების გათვალისწინებით ვერ მოახერხეთ მიმდინარე წელს. და რა თქმა უნდა აქვე მინდა გამოვხატოთ ჩვენი სოლიდარობა უკრაინის მიმართ და ვისურვო რომ იქ მალე შეწყდეს საომარი მოქმედებები და დასტაბილურდეს სიტუაცია დამშვიდდეს როგორც უკრაინაში ასევე მთლიან რეგიონში რაც საშუალებას მოგცემს ჩვენ სრულყოფილად განვახორციელოთ ის ღონისძიებები რაც გათვალისწინებული ჰქონდა კალენდარით როგორც მმართველი ჯგუფის თავმჯდომარე ქვეყანას ჰქონდა არაერთი რეგიონული ღონისძიება თუმცა ამ მოვლენების გამო ვერ განვახორციელებთ ისინი და ამიტომ ძალიან კარგია რომ ვახერხეთ ეროვნული ღონისძიების ჩატარებას მაინც და ამისთვის დიდი მადლობა ეროვნულ ხალხს ბატონ მამუკას თქვენ კოლეგებს ვინც ჩართული არის ამ პროცესში ეს რა თქმა უნდა აქტივი ჩაბოთლება ამ ხრივ და გვეძლევათ შესაძლებლობა რომ მიმსჯელოთ საერთო საზღვაო წესრიგის ირგვლივ არსებულ საკითხებზე უბრალოდ მინდა რომ აუდიტორიას განვუმარტო ანუ ჩვენი მიზანი გაიყო ჩვენ ერთად მიმსჯელეთ ეროვნულ ხალხთან ერთად თუ რა შეიძლებოდა ყოფილიყო საკითხი განხილვის საკითხი და საგანი და ჩვენ გვსურდა რომ მაქსიმალური ინფორმაცია მიგვეწოდებინა ყველა დაინტერესებული მხარისთვის საქართველოში ვინ ჩართული არის საზღვაო საკითხებში იმ შესაძლო სარგებელის შესახებ რაც შეიძლება ხორციელდებოდეს საერთო საზღვაო წესრიგის კოდის ქვეშ თქვენ მოგეხსენებათ არაერთი პროგრამა არსებობს დონორები განახორციელებს საერთაშორისო პარტნიორები ახორციელებენ ბევრ პროგრამას და გვინდა რომ წვდომა გქონდეს ინფორმაციაზე როგორც ჩვენი მხრიდან ასევე ევროკომისიის მხრიდან თუ რა შესაძლებლობები არსებობს და შეიძლება მივიღოთ სარგებელი ამ მიმართულების განვითარებისთვის ჩვენ რა თქმა უნდა საერთო საზღვაო წესრიგი მოიცავს როგორც ეკონომიკურ ნაწილს ასევე გარემოს დაცვის მიმართულებას და ჩვენ როგორც შესაბამისი კომპეტენციის მქონე უწყება აქტიურად ვიყავით ჩართული აი ამ პრიორიტეტული საკითხების გამოკვეთაში რაც უნდა ყოფილიყო ასახული საერთო საზღვაო წესრიგში რა თქმა უნდა ეს მხედველობაში იქნა მიღებული ევროკომისიის მხრიდან და შავი ზღვის აუზის სხვა ქვეყნების მხრიდან და საბოლოოდ შევძლებთ აი ამ პრიორიტეტებზე ახლა არის საუბარი ამ საერთო საზღვაო წესრიგის დანერგვასთან დაკავშირებით უნდა ვიმსჯელოთ კონკრეტულად რა პროექტების იდენტიფიცირება შეიძლება მოხდეს და სად შეიძლება გამოინახოს დაფინანსება და ამაში რა თქმა უნდა ყველა ჩართული მხარე ჩვენ დაგვეხმარება პირველი მაკოორდინირებელი ქვეყანა გახდათ ბულგარეთი 2 წლის წინ მათ საფუძველი მათ ჩაუყარეს აი ამ აქტივობებს რაც დღეს გრძელდება ასე ვთქვათ და შემდეგ თურქეთმა გააგრძელა ეს პროცესი ახლა გადმოიბარა საქართველო მაგრამ როგორც შემოთავაზნე ჯერჯერობით სრული მასშტაბით ვერ ვახორციელებთ აი ამ კოორდინაციას მე ვფიქრობ რომ ძალიან შინაარსობრივი საკითხების განხილვა იქნება დღეს პანელებზე პანელების სამინისტროს წარმომადგენლები მონაწილეობენ აქტიურად არიან სხვა დაინტერესებული მხარეები და შეგვეძლება ერთმანეთს გაუზიაროთ ის საჭიროებები, გამოწვევები, პროგრესი, თუ რაც უკავშირდება საერთო დღის წესრიგს. რა თქმა უნდა, ბატონი მსჯელობდა, რომ პრაქტიკული ხელშესახების შედეგები უნდა ვნახოთ და სწორედ მიზანი ჩვენი თავმჯდომარეობის ეს იყო, რომ გვინდა რაც შეიძლება ხელშესახები შედეგები მივიღოთ აი ამ თავმჯდომარეობიდან და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება ესეთი რელევანტური ინიციატივების იდენტიფიცირება, რაც შემდეგ შეიძლება გახდეს ეგრეთ წოდებული საფლაგმანო ფლეგშიპ პროექტი, რასაც შეიძლება მოყვეს შესაბამისი დაფინანსებაც. რა თქმა უნდა, სამინისტროს აქვს საკუთარი დღის წესრიგი, რომელიც გამომდინარეობს ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებით, იქ არის საკანონმდებლო დაახლოების ვალდებულება, რაც გულისხმობს საზღვაო სტრატეგიის შემუშავებას, რადგან შესაბამისი ცვლილება უკვე შეტანილი იქნა საზღვაო შესახებ საქართველოს კანონში, გაჩნდა საფუძველი მოხდება აი ამ საზღვაო სტრატეგიის ინტეგრირება გარემოსდაცვის ერთიან ეროვნულ პროგრამაში და ეს საკითხები ძალიან აქტუალური გახლავთ სამინისტროსთვის
ნებავთ იქნება ეს ზღვის დაბინძურება, ზღვის ხარისხი, ბიომრავალფეროვნების დაცვა საზღვაო კუთხით და ასე შემდეგ. მეთევზეობა ჩვენ ძალიან აქტიურად იქნებით ჩართული ჩვენი სამსახურებრივ მოხსენებათ არიან კონკრეტულად პასუხისმგებელი თითოეულ მიმართულებაზე და ეს საკითხები გახლავთ ძალიან აქტუალური და პრიორიტეტული სამინისტროსთვის. მე ბევრ დროს არ წაგართმევთ, მინდა რომ ნაყოფიერი დისკუსიები გისურვოთ და წარმატებული შეხვედრა და რა თქმა უნდა მზადვართ ჩვენს ჩავერთოთ ჩვენი მხრივ დისკუსიებს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ლაშა, პირიქით, ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ყოფნა ჩვენთან ამ ღონისძიებაზე და შემდგომ ასევე არანაკლებ მნიშვნელოვან სახელმწიფო ორგანიზაციას გადავცემთ სიტყვას საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს და კონკრეტულად ბატონ რატი დევაძეს, რომელიც ასევე სახელმწიფო ჭრილში ამ საერთო პლატფორმის შესახებ აგვიზიარებს ინფორმაციას. რატი, გთხოვთ? დიდი მადლობა ბატონო მამუკა. As we have international community in this meeting, I'll be speaking in English. And it is my pleasure to participate in this opening session of the Georgian National Event on integration of sustainable blue economy in Georgian national economy, which is supported by the European Commission. Let me thank organizers of this timely event. From connectivity perspective, Black Sea was and still remains a key transport link between Europe and Asia, which cuts distance and opens vast opportunities for international trade for littoral as well as regional countries. Particularly, Common Maritime Agenda has a lot of very important goals, and I'll focus on just one of them, which is competitive, innovative, and sustainable blue economy for the Black Sea. Also improving connectivity within the region should also be prioritized to make the most of the basin's potential to develop the bridging role of the Black Sea on the east, west of the basin and between Europe and Asia, where one of the priorities given to promotion of transport and digital connectivity of the Black Sea area. There are very crucial actions to be taken in this area, which are promotion of sustainable and safe shipping and protecting the maritime environment. Also promotion of the implementation of relevant international maritime organization instruments, fostering smart connectivity and digitalization of ports and infrastructure, such as green shipping eco-ports and ports as smart hubs. Also the promotion of sustainable comprehensive connectivity based on international law and international agreed practices and technical standards, promotion of sustainable and competitive nodes for multimodal transport, promotion of the development of combined transport, including feeder shipping for a better Europe and Asia connection, which is currently very high in the agenda and very important for trade between Central Asia, Asia, and European countries. Taking this opportunity, I would like to say a couple of words about Georgia's efforts in improvement of hard and soft infrastructure. Georgia has significantly enhanced its transport network over the course of the past decade. Baku-Tbilisi-Kharson railway line was opened in October 2017 in the test mode, making direct rail transportation between the three countries of the region. Also, further to that, Georgia's main railway line is being improved under modernization project, which aims to increase the capacity, improve safety, and optimize travel time, which is very important to have a very coherent multimodal transportation, including sea node as well as railway to make it more sustainable transcontinental transportation. We are also developing infrastructure, road infrastructure, and there have been quite a move forward in this direction
250 kilometers of east-west highway have already been constructed, and further works continue in an active manner. Besides, efforts are directed to attract more investments for logistics infrastructure development in Georgia. Some studies and assessments in this direction have already been conducted, and there are still in the process with cooperation with international donor and financial organizations. I must also mention the extension of the Trans-European Transport Network to the Eastern Partnership countries, which is an important step forward towards the improvement of transport connectivity between the EIP countries and the EU. Notably, 3.4 billion euro worth of priority transport infrastructure projects of Georgia across all modes of transport were identified in the TEN-T Involvement Action Plan, which shall be implemented until 2030. Significant progress is being made in terms of removing non-physical barriers to transport through legal approximation with European Union and international norms. In closing, let me once again highlight the importance of strengthening the role of the blue economy in Georgia, as it is one of the most sustainable and crucial part of international trade. I wish you a very fruitful day today, and thank you very much. დიდი მადლობა ბატონო რატი, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო უწყებების გარეშე და კონკრეტულად სოფლის მეურნეობის სამინისტროს და ეკონომიკის სამინისტროს გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია ამ პლატფორმის კეთილდღეობის, ესე ვთქვათ, და ნაყოფის მიღება ქვეყანაში, შესაბამისად მათ დიდი მადლობა ჩართულობისთვის და ძალისხმევისთვის. იმისათვის რომ ესე ვთქვათ ეს ნაწილი ჩვენი შესავალი სიტყვებისა ლოგიკურად შეიკვრას და გავიგოთ ის თუ რას ფიქრობს და რატო დაგეგმა ამ ყველაფრის შესახებ მოქმედებები ევროკომისიამ, ქალბატონ პატრიცია ბუსოლინის მინდა უხმო, რომელიც ევროკომისიის პოზიციას გააჟღერებს ამ კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში. Dear Patricia, floor is yours, please. Good afternoon. Good afternoon to all the participants, and thank you to the Georgian representative and to the assistance mechanism for inviting DG Mare to this to your national event. We are very pleased to participate and to contribute. Well, my name is Patrizia Busolini, so I work in DG Mare, and in particular I'm in charge of support the implementation of the Common Maritime Agenda for the Black Sea. As it has already been said, the Common Maritime Agenda for the Black Sea has been launched in its implementation in early 2020. So we started the implementation of this interesting initiative together with the pandemic. So indeed, the first 2 years have been quite challenges, starting with the coordination of Bulgaria, then in last year, the coordination of Turkey. And this year, I must say that we felt that with the Georgian coordination, we really made a concrete step forward, because the Georgian colleagues, they have really prepared a very complete plan of activities and priorities. Unfortunately, due to the situation, we have not been able yet to activate it, but we hope we will be able to do so as soon as possible. But beyond that, even though for the time being at regional level we cannot work, it is very important that you keep implementing the activities and mobilize the stakeholders of the blue economy sector at national level. So we really appreciate and we really much welcome also this national event, because it confirms the importance that you give to the blue economy sectors. What I would like to share with you today, it is a bit the importance of smart specialization for sustainable blue economy. Because very recently, in the past year, DG Mare is working on smart specialization for sustainable blue economy as implementation tool to the new communication on sustainable blue economy. I would like now just to share a couple of slides. So but I cannot find it now here. I don't know why. Maybe Barbara, you can share maybe the presentation that I sent you, because now I don't know why I cannot
see it here. Perfect. Excellent. Thank you very much, Barbara. You can go to the first slide. Excellent. Thank you. So as I mentioned, as you know, past year the Commission has published this communication on sustainable blue economy. This communication, it is very important because let's say that we call it as the blue pillar of the European Green Deal, because it really developed an approach along the axis of decarbonization, zero pollution, circularity, and biodiversity. And it also with the objective tapping into those growth opportunities and business opportunities and growth potential that are still untapped when it comes to blue economy, where however we need also to ensure the sustainability part. So this, to make it very short, I don't want now to stay here and explain all the elements, but the key aspects are that this communication asks for a new approach where we ask to all the blue economy sector to propose and to be able to develop sustainable business models in order to develop clean alternative and reduce cumulative effects of activities within the marine environment. Now, this means though that this transformation towards sustainable business models implies in the majority of the cases that the blue economy can tap into highly technological, highly driven by innovation and digital transformation solution and approaches. So this in turn also implies that the blue economy sector can tap into investments on blue economy, investments on innovation. Now, as you might know, the European Commission answers to these needs basically with an initiative which is called Blue Invest Initiatives, meaning an initiative where we try to match the needs of SMEs and startups that are willing to invest on research and innovation, new results, to invest on them and to bring them to the market in order to be more competitive. And we try to match these needs of, no, you can stay there, Barbara, these needs with the investors. Now, in order to implement this new communication, another enabler that the Commission has identified, it is the smart specialization. Now, the smart specialization, and in particular via the interregional dimension, via the development of smart specialization, blue economy partnership, and the blue economy value chain at interregional level. You can go to the next slide, Barbara. Thank you. Now, I'm not aware how much you know about smart specialization. The reason why I felt confident to speak to you about smart specialization strategies today is that, as you may know, smart specialization strategy is part of the EU cohesion policy. So it is an ex-ante conditionality for EU countries that in the past years, you can see it has implied 40 million of ERDF to finance research and innovation project, and over 180 smart specialization strategy in EU have been approved. But what I would like to highlight, it is that Georgia, in the Black Sea, Georgia, Moldova, Ukraine, and also Turkey, at the different speeds, are very much involved and are working on smart specialization. So we really think smart specialization can be a tool also in the framework of the Common Maritime Agenda in order to promote interregional partnership and value chains in blue economy sectors that can be an enabler, a support to what you already do at national level. It is something that is developed in a complementary way. Now, why the role of at the national level and the national stakeholder are important? Because we can work at the regional level in the framework, for example, of the Common Maritime Agenda, but it is very important also the work that is done at national level,
because smart specialization strategies are something that is developed. It is a place-based strategy. It is developed through a dynamic entrepreneurial discovery process by the national smart specialization stakeholders. It is to say the business, research and academia, public authorities, civil society, and users. So national and interregional dimension here are very much interlinked. You can go to the next slide, Barbara. Yes, this one, thank you. So from our side as DG Mare, what we are developing now, we are developing a new smart specialization thematic platform, which is called the Smart Specialization Thematic Platform for Sustainable Blue Economy, and it will support the interregional partnership, interregional dimension, interregional value chains on blue economy. This will be, let's say, a platform where we will support all the blue economy stakeholders to develop this interregional cooperation, this interregional dimension. As I mentioned, the smart specialization stakeholder to develop interregional partnership and value chains. What it will be important, it is that we are willing to develop synergies also with the other DG Mare initiative, as I have mentioned, the Blue Invest, the European Marine Fisheries and Aquaculture Funds, with the Horizon Europe Ocean Mission and so forth. But here today with you, I would like to highlight that we are willing to develop and to promote synergies also with sea basin strategies. So the Common Maritime Agenda for the Black Sea, Western Mediterranean, West Mediterranean sea basin strategies, and the Atlantic sea basin strategies, but also with the EU macro-regional strategies that have a maritime dimension, meaning the one in the Ionian Adriatic and the one in the Baltic. So we are willing to also to develop this platform as a tool, a way to support exchange of best practices, exchange of projects, exchange of approaches between the sea basin strategies and the macro-regional strategies with a maritime dimension when it comes to sustainable blue economy, to smart specialization for sustainable blue economy. You can go to the next slide, Barbara. Dear Patricia, I just wanted to remind you that we have like 10 minutes. Yes. I am about to finish. Yes, I am about to finish. Thank you very much. To be very concrete, we are willing, for the time being, there exist already 37 thematic interregional partnerships, not on blue economy, but on agro-food, energy, and industrial modernization. So this is the will of DG Mare. We are going to create a fourth smart specialization platform also on sustainable blue economy. We are willing to use it also to support the implementation of the Common Maritime Agenda for the Black Sea, and we are willing to focus it on blue economy sectors like the one that have been mentioned earlier. It is to say, for example, coastal and maritime tourism, green maritime transport, fisheries and aquaculture, blue biotechnologies, and so forth. Voila. Now, this thematic smart specialization thematic platform for sustainable blue economy has just been launched. Some services will be initiated after the summer, and the platform will be fully operational starting from next year. So I will come back to you very soon with some updates, but this is the key information that I wanted to share with you for the time being. Voila. So thank you for the time you gave me, and if you have any questions, I'm here at your disposal. Thank you, Patricia, very much for this important information from European Commission. მოკლედ კიდევ ერთხელ დააღნიშნოს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის რა არის შესაძლებლად დღეს გავიგეთ. აქედან გამომდინარე, უნდა ითქვას, რომ ჩვენ საქართველოში ამ პროცესის ნაწილი ვართ და რა თქმა უნდა ამის გააზრება კიდევ უფრო მნიშვნელოვანია და სწორედ ამიტომაც ცოტა მოგვიანებით ამაზე კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ. მანამდე კი მინდა სიტყვა გადავცე უკვე, როგორც აღნიშნეთ, საერთო საზღვაო დღის წესრიგის სამეცნიერო ანალიტიკულ
ფრთას, ესე ვთქვათ, რომელიც პროექტებით სრია და ბრიჯი არის წარმოდგენილი საქართველოში. ქალბატონი სალომე კობაიძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის წარმომადგენელი, წარმოგვიდგენს პრეზენტაციას აღნიშნული შესახებ. მოდიო. სალომე, გთხოვთ. სალომე, აქ ხართ? მოგესალმებით. დიახ, მოგესალმებით. ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამუშაო ჯგუფის სახელით პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადო დღევანდელი შეხვედრის ორგანიზებისათვის. გაგაცნობთ თესაუს უბრალოდ ორ მიმდინარე პროექტს, რომელიც გახლავთ Blexi Connect და Blexi Bridge. სანამ უშუალოდ პროექტებზე ვისაუბრებ, ორი სიტყვის შესავალის ნაწილსაც გავაკეთებ. რაღაცა სლაიდზე ვერ კი ბატონო. თემის საფუძველი გახლავთ ლურჯი ეკონომიკის განვითარების ხელშეწყობა. ეს განვითარების მოდელი 2014 წელს შემუშავდა ევროკომისიის მიერ, რომელსაც საფუძვლად უდევს ეკოსისტემური მიდგომა და ევროპის საზღვაო სტრატეგიის ჩარჩო დირექტივა და რომელიც შეიქმნა ზღვის გარემოს მდგომარეობის ეგრეთ წოდებული კარგი სტატუსის უზრუნველსაყოფად. ლურჯი ეკონომიკის პრიორიტეტებია საზღვაო ენერგეტიკა, აკვაკულტურა, საზღვაო და სანაპირო ტურიზმი, საზღვაო ნარჩენების მართვა, მინერალური რესურსების ათვისება, ბიოტექნოლოგია, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა. მოგეხსენებათ, რომ საქართველოსთვის გადამწყვეტი რესურსი გახლავთ შავი ზღვა, რომელიც მდიდარია ბიომრავალფეროვნებითა და მემკვიდრეობით, თუმცა აქვე ადგილი გვაქვს უამრავი ადამიანის მიერ გამოწვეულ და ბუნებრივის მიერ გამოწვეულ სტრესებს და განსაკუთრებული კომბინაცია შეიჩნევა შავ ზღვაში. სწორედ აი ამიტომ 2017 წელს ევროკომისიამ წამოაყენა და მხარი დაუჭირა შავი ზღვის ერთობლივი კვლევებისა და ინოვაციების დღის წესრიგის შემუშავების ინიციატივას, რომელშიც ჩართული სახელმწიფოები გახლავთ ბულგარეთის რესპუბლიკა, საქართველო, რუმინეთი, რუსეთის ფედერაცია, თურქეთის რესპუბლიკა, უკრაინა და ასევე მოლდოვას რესპუბლიკა. ბურგასის ხედვის დოკუმენტი, სადაც 2 სიტყვით მოგახსენებთ, ეს არის 2030 წლისათვის პროდუქტიული ჯანსაღი და სიცოცხლის უნარიანი მდგრადი და უფრო ღირებული შავი ზღვის შესახებ საერთო ხედვის ძირითადი ჩარჩო დოკუმენტი, რომელიც 2018 წლის მაისში ბურგასში, ბულგარეთში გამოცხადდა ევროპის საზღვაო დღეს. სლაიდზე თქვენ შეგიძლიათ შეხედოთ დროის ხას მოვლენა ინიციატივის შემუშავებიდან უშუალოდ პროექტის დაწყებამდე და რას მოიცავს Blexi Connect-ი იშიფრება როგორც საზღვაო კვლევებისა და ინოვაციების კოორდინაცია შავ ზღვაზე. პროექტი მიმდინარეობდა 2019 დაიწყო 2019 წლიდან და 2022 წელს დასრულდება. მისი ძირითადი მიზანია სამეცნიერო, ტექნიკური და ლოგისტიკური მხარდაჭერა შავი ზღვის ლურჯი ზრდის ინიციატივისათვის ბულგასის ხედვის დოკუმენტის განხორციელებაში და რეგიონში ლურჯი ეკონომიკის გაცვლიერება. სწორედ აი ამ Blexi Connect-ის განავითარებს და ხელშეუწყობს პროდუქტიული ჯანსაღი და მდგრადი დაფასებული შავი ზღვის საერთო ხედვის ჩამოყალიბებას. უშუალოდ რამდენიმე მიზანს გამოყოფ. ეს ერთ-ერთი მიზანია მაგალითად მხარი დაუჭიროს შავი ზღვის ლურჯი ზრდის ინიციატივას სტრატეგიული კვლევებისა და ინოვაციების დღის წესრიგის კონსოლიდაციისა და განახლების მიზნით, ასევე სტრატეგიული კვლევებისა და ინოვაციების დღის წესრიგის განხორციელების გეგმის შემუშავებას, შავი ზღვის რეგიონში ოპერატიული მოქმედი ქსელის შექმნას, ერთობლივი საერთაშორისო ტრანსსაზღვრო ღონისძიებების მხარდაჭერასა და დანერგვას და შავი ზღვის ცნობადობის გაზრდას ადგილობრივი საზოგადოების გაცვლიერებით. Blexi Connect-ის კონსორციუმი შედგება შავი ზღვის წამყვანი, ასე ვთქვათ, შავ ზღვაზე მომუშავე წამყვანი უნივერსიტეტებისაგან, მათ შორის საქართველოს მხრიდან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტია, ხოლო კოორდინირებას უწევს ამ პროექტს აღმოსავლეთის ტექნიკური უნივერსიტეტი, რომელიც მდებარეობს თურქეთში. თვითონ შავი ზღვის ლურჯი ზრდის ინიციატივაში გამოვლენილია 4 ძირითადი საფუძველი, რომელიც დაფუძნებულია ბურგასის ხედვის დოკუმენტსა და შავი ზღვის სტრატეგიული კვლევებისა და ინოვაციების დღის წესრიგზე. და რას მოიცავს უშუალოდ სტრატეგიული კვლევებისა და ინოვაციების დღის წესრიგი. შედგება 4 ძირითადი საფუძველისაგან. ეს პირველი საფუძველი გახლავთ შავი ზღვის ცოდნის ხიდი, რაშიც გულისხმობთ მრავალდისციპლინური კვლევებს, სტრეს ფაქტორების თარგეტირებას, ხმელეთის ზღვა ურთიერთკავშირს ღრმა ზღვასთან ინტეგრირებას. მეორე საფუძველი ეს არის ძირითადი ინფრასტრუქტურა და პოლიტიკის ინსტრუმენტები. ამაში გულისხმობთ განვითარებად ლურჯ სექტორებში ინოვაციების სტიმულირებას, ცოცხალი რესურსები, ტრანსპორტი და ტურიზმი, ასევე შავი ზღვის ლურჯი სექტორების ხელშეწყობა, ენერგია, აკვაკულტურა და ბიოტექნოლოგიები. მესამე საფუძველი ეს გახლავთ შავი ზღვის ლურჯი ეკონომიკა, სადაც გულისხმობთ ჭკვიან კომპლექსური დაკვირვებით სისტემებს, სამუშაო ტექნოლოგიების ეროვნული პოლიტიკის ჰარმონიზებას, სტარტაპების ხელშეწყობას, ცირკულარული ეკონომიკის პრინციპების შესაბამისად და მეოთხე
სამრეწველო ტექნოლოგიების დანერგვას. ბოლო საფუძველი გახლავთ გაძლიერებული მოქალაქეები და გაძლიერებული სამუშაო ძალა და აგულისხმობთ ოკეანესთან დაკავშირებულ მოქალაქეებს, სწავლა და ტრენინგი ახლად შექმნილი საზღვაო სამუშაო ადგილებისათვის და მეცნიერებისა და პოლიტიკის შემუშავებლების გაძლიერებულ დიალოგს. თვითონ აღნიშნული დოკუმენტი სტრატეგიული კვლევებისა და ინოვაციების დღის წესრიგი წარმოადგენს განახლებულ სახელმძღვანელო დოკუმენტს, რომელიც განსაზღვრავს მულტისტრესორებთან გამკლავებისა და კვლევებისა და ინოვაციების განვითარების გზებს მდგრადი ლურჯი ეკონომიკის დანერგვისათვის. Connectis, ესე ვთქვათ, გაგრძელებას წარმოადგენს Flexi Bridge და Flexi Doors, რომელიც დაფინანსება განხორციელდა უშუალოდ აი ამ Connect-ში წარმოდგენილი შავი ზღვის სტრატეგიული კვლევებისა და ინოვაციების დღის წესრიგის განხორციელების და ლურჯი ზრდის პოტენციალის გაძლიერების მიზნით რეგიონში. ამიტომ მომავალ წლებში აღნიშნული ორი პროექტი ხელს შეუწყობს სტრატეგიული კვლევებისა და ინოვაციების დღის წესრიგის ამოცანებს, სადაც ან კერძოდ მისი 4 პილარის განხორციელებისათვის აუცილებელ აქტივობებს. იმისათვის, რომ თავიდან იქნას აცილებული დუბლირება და გაძლიერდეს სინერგიული ეფექტი პროექტების მენეჯმენტმა, შეიმუშავა პროექტების განხორციელების ერთობლივი სამუშაო გეგმა. აღნიშნული გეგმის შესაბამისად, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და გეოგრაფიკი პროექტების განხორციელებისას ცდილობენ იმოქმედონ კოორდინირებულად, რაც სრულად პასუხობს ევროგაერთიანების შავი ზღვის სინერგიის ინიციატივის მიზნებს. რაც შეეხება Flexi Bridge, რომელიც არის კვლევებისა და ინოვაციების განვითარება შავ ზღვაში ლურჯი ზღვისა და ეკოსისტემის მდგრადი განვითარებისათვის, ანუ მისი აბრივიატურა ესე იშლება, დაიწყო 2021 წლის ივნისიდან და გაგრძელდება 2025 წლის დეკემბრამდე. ამ შემთხვევაშიც კოორდინატორი გახლავთ ახლო აღმოსავლეთის ტექნიკური უნივერსიტეტი, თურქეთი წარმოადგენს, თუმცა ეს პროექტი გაცილებით უფრო მასშტაბურია და მოიცავს კონსორციუმი 33 პარტნიორ ორგანიზაციას, შავი ზღვის 7 მოსაზღვრე ქვეყანას, ევროკავშირის 8 ქვეყანას და საერთაშორისო ინსტიტუტებს, რუკასაც შეგიძლიათ თვალი გადაავლოთ აღნიშნულ ორგანიზაციებს. Flexi Bridge ემყარება დათქმას, რომ საჭიროა უსაფრთხო სამუშაო სივრცის არსებობა შავი ზღვის ეკოსისტემების სერვისებზე დაფუძნებული ლურჯი ზრდის სტიმულირებასა და შენარჩუნებისათვის. აღნიშნული პროექტი მოიცავს 4 ძირითად ასპექტს. პირველი ასპექტი ეს გახლავთ ეკოსისტემური სერვისების დინამიკა უნდა იყოს პროგნოზირებადი და მედეგი სტრესორების მიმართ. მეორე ასპექტი ეს არის რისკები, რომლებიც გამოწვეულია კლიმატის ცვლილებით, უნდა იყოს განსაზღვრული. მესამე ასპექტი ეს არის ლურჯი ზრდის პოტენციალის სტიმულირებისათვის საჭიროა მეცნიერული მიდგომა, რესურსების მომხმარებლებისა და მიმწოდებლებისათვის ბიზნეს სტარტაპების მხარდაჭერა და ბოლო ასპექტი ეს გახლავთ შავი ზღვის მოსაზღვრეთ მცხოვრებმა მოსახლეობამ უნდა გააცნობიეროს შავი ზღვის მნიშვნელობა და გავლენა მათი ცხოვრების ხარისხზე. აღნიშნული პროექტი 3 საკვანძო მიმართულებით შეგვიძლია დავყოთ. ეს არის ეკოსისტემური სერვისების დინამიკა, ლურჯი ზრდის ინკუბატორები და გაძლიერებული მოქალაქეები. აი ამ 3 საკვანძო საკითხში ჩაშლილია 10 სამუშაო პაკეტი. პაკეტების ჩამოთვლას აღარ დავიწყებ, სლაიდზე შეგიძლიათ შეხედოთ თითოეულ პაკეტს და მიმდინარე სამუშაოებზეც ორი სიტყვით მოგახსენებთ. ანუ ამჟამად რასაც ვაკეთებ პროექტში, ეს არის საინფორმაციო მასალების მომზადება პროექტის სამუშაო პაკეტების შესაბამისად. დაინტერესებული მხარეების იდენტიფიცირება მოვახდინეთ და კიდევ უფრო მეტად ვამდიდრებთ ჩვენს, ესე ვთქვათ, დაინტერესებულ მხარეებს, ვინც შეიძლება აღნიშნულ საკითხებში ჩაერთნენ. ჩავატარეთ ეროვნული სამუშაო შეხვედრა და მისი ორგანიზება მოვახდინეთ და ჩართულები ვართ მაქსიმალურად საერთაშორისო და ეროვნულ ღონისძიებებში, ასევე საერთაშორისო კონფერენციებში. დროის ლიმიტიდან გამომდინარე, ბოდის ძალიან მწირე ინფორმაციისათვის შეკითხვების შემთხვევაში აქ ვარ და სიამოვნებით მოვისმენ თქვენ შეკითხვებს. არსებობის შემთხვევაში, რა თქმა უნდა. მადლობა. სალომე, მადლობა კიდევ ერთხელ დეტალური ინფორმაციისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ის თუ გავიგოთ რა საკეთებს საერთო საზღვაო დღის წესრიგის მიმართულებით ჩვენი საერთო პლატფორმა სამეცნიერო და კვლევითი კუთხით და შესაბამისად მინდა მოგიწოდოთ ყველას თუ როგორც სალომე აღნიშნა თუ რომელიმე თქვენთან განესთვის რაიმე დასასუსტებელია, ან გაქვთ კითხვა, მოიწერეთ ჩატში და ჩვენ რა თქმა უნდა, როცა გვექნება პაუზა, გიპასუხებთ ამ ყველაფრის შესახებ. მანამდე ხედავდი მამუკა გვილავას ხელს, თუ არის კითხვა, შეგვიძლია ეს პაუზა გამოვიყენოთ მეორე გამოსვლამდე და დავსვათ კითხვა. თუ შეკითხვა მაქვს. მამუკა, ისმენთ. სწრაფი შეკითხვა მაქვს, სალომე გახლავთ შავი ზღვის ახალგაზრდა ელჩი. ამ საკითხზე მოგვახსენეთ მოკლედ სალომე, რა საქმიანობები გაქვთ და რა ეტაპზეა ეს ინიციატივა?
მადლობა ბატონო მამუკა, სწორედ Flexi Connect-ის ერთ-ერთი აქტივობა, ანუ პროექტის ერთ-ერთი აქტივობა ხილვადობის გაზრდის კუთხით იყო პროექტში წარმოდგენილი ახალგაზრდა ელჩების პროგრამა, რომელიც შავი ზღვის ყველა ქვეყნიდან ახალგაზრდა მოტივირებული ადამიანების ჩართვას გულისხმობდა. Ამ ეტაპზე, რაც განხორციელდა პროექტის ფარგლებში, ეს იყო ჩვენ გამუშავეს ინდივიდუალურ სამოქმედო გეგმაზე და გვასწავლეს როგორ უნდა ჩავთოთ, ან როგორ უნდა შევქმნათ ინდივიდუალური სამუშაო გეგმა, რათა ხელი შეუწყოთ განსაკუთრებით ახალგაზრდებში შავი ზღვის შესახებ ცნობადობის ზრდას, იქნება ეს სტუდენტების ასაკობრივი კატეგორია თუ სკოლის მასწავლებლების ასაკობრივი კატეგორია. ამჟამად რასაც ვაკეთებთ, ანუ ვადგენთ უკვე ჩვენზე მორგებულ ინდივიდუალურ სამოქმედო გეგმას და დამხმარე რაც შეიძლება მეტი ორგანიზაცია გვინდა რომ იყოს ჩვენს გვერდით და დაგვეხმაროს ამ საკითხში, განსაკუთრებით როგორც სახელმწიფო სტრუქტურების იმედი გვაქვს, ისე საგანმანათლებლო დაწესებულების იმედი გვაქვს. მადლობა. მადლობა, მამუკა, კითხვა მნიშვნელოვანი იყო დაზუსტებისთვის და უფრო მეტი ინფორმაციის მისაღებად ამ მიმართულებით. შემდეგ გამოსვლაზე გადავალთ, ამ შემთხვევაში სწორედ საერთო საზღვაო დღის წესრიგზე ვისაუბრებთ და ვთხოვ ჩვენს კოლეგას მარიამ კაკაბაძეს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოდან მოგვაწოდოს ინფორმაცია. დიახ, მარიამ, კარგად ისმის. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგვეცა საშუალება ჩვენი პრეზენტაციის წარდგენისთვის. დღეს სამწუხაროდ ჩემი სამმართველოს უფროსი ვერ ახერხებს პრეზენტაციის წარდგენას, ამიტომ მე წარვადგენ მის მაგივრად. პირველ რიგში ვისაუბრებთ შავი ზღვის საერთო საზღვაო დღის წესრიგზე და შავი ზღვის დახმარების მექანიზმებზე. გადადის ხომ? სლაიდი ჩემთან არ ჩანს. გადადის. პირველ რიგში შავი ზღვის სინერგიის ფარგლებში მიმდინარე მოვლენებზე ვისაუბრებთ და საზღვაო ეკონომიკის პროექტის საკვანძო ფაქტებზე. გვაქვს სამი საკვანძო ფაქტი. პირველი ეს იყო 2018 წლის მაისში ბურგასში მინისტერიალის პირველი დეკლარაციის შავი ზღვის საერთო საზღვაო დღის წესრიგის მხარდაჭერა და შემდგომ 2019 წლის მაისში იგივე დეკლარაციის განმეორებითი მხარდაჭერა. ასევე შავი ზღვის სტრატეგიული კვლევისა და ინოვაციის დღის წესრიგის მხარდაჭერა, რომელიც საერთო საზღვაო დღის წესრიგის კვლევის და ინოვაციის და განვითარების საყრდენ წერტილს წარმოადგენს. შემდგომ საერთო საზღვაო დღის წესრიგის სამ მთავარ მიზანზე ვისაუბრებთ, იმისათვის რომ შეიქმნეს მდგრადი და ძლიერი საზღვაო ეკონომიკა და განვითარდეს. პირველი ეს არის ჯანსაღი საზღვაო და სანაპირო ეკოსისტემა და მისი ჩამოყალიბება და ხელშეწყობა, კონკურენტუნარიანი, ინოვაციური და მდგრადი საზღვაო ეკონომიკა შავი ზღვისთვის და საბოლოოდ შავი ზღვის საზღვაო ეკონომიკაში ინვესტიციების მოზიდვა და დაბანდება. ზოგადად საერთო საზღვაო დღის წესრიგი მოიაზრებს სტრატეგიული აქტივობების ჩარჩოს შავ ზღვაზე და საზღვაო ეკონომიკის სექტორის გამწვანებას, ასე ვთქვათ, ტყვიანი ეკონომიკის შექმნას და ძლიერ ტრანსფორმაციას. გადავალ შავი ზღვის დახმარების მექანიზმებზე და აქაც გვაქვს სამი გლობალური მიზანი. პირველი მიზანი მოიაზრებს შავი ზღვის საერთო საზღვაო დღის წესრიგის მხარდაჭერას, რა თქმა უნდა, მის განხორციელებას, მის მონიტორინგს და განხორციელებას და მონიტორინგს როგორც რეგიონალურ, ისე ეროვნულ დონეებზეც. შემდგომში გვაქვს საზღვაო ეკონომიკის თავად პროექტების განვითარება და მონიტორინგი საერთო დღის წესრიგის წინა სამ მიზანთან შესაბამისობაში. და საბოლოოდ შავი ზღვის საზღვაო ეკონომიკაში დაინტერესებული მხარეების ჩართულობა, ცნობიერების ზრდა, როგორც შავი ზღვის საზღვაო დღის დახმარების პროგრამის გაგრძელება. ისევ და ისევ დახმარების მექანიზმების ცოტა ჩაშლილი კონკრეტული მიზნები გვაქვს 4. პირველ მიზანს წარმოადგენს ექსპერტული ცოდნის გაზიარება, რაც არის უმნიშვნელოვანესი. ეს არის საერთო საზღვაო დღის წესრიგის მმართველი ჯგუფის და კოორდინატორების შეკრება და ჩამოყალიბება და წამყვანი საჯარო მოხელეების ჩართვა, ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლების ჩართვა ბენეფიციარი ქვეყნებიდან საზღვაო ეკონომიკის და საერთო საზღვაო დღის წესრიგის პრიორიტეტების გათვალისწინებით. შემდგომში მეორე მიზანი არის საერთო საზღვაო წესრიგის თვითონ განხორციელების მონიტორინგის მხარდაჭერა. რაც შეეხება პროექტის განვითარებას, აქ გვაქვს ცნობიერების ამაღლება ზოგადად და პროექტის განვითარების ხელშეწყობა
მდგრადი საზღვაო ეკონომიკის მხარდასაჭერად და შავი ზღვის საზღვაო ეკონომიკის დაინტერესებული მხარეების უნარების გაძლიერება პროექტის ფარგლებში, შავი ზღვის რეგიონში თანამშრომლობის გაძლიერების დაფინანსების შესაძლებლობის უკეთ გამოყენების მიზნით. და საბოლოო ჯამში ასევე უმნიშვნელოვანესი ასპექტი ეს არის კომუნიკაცია, რაც წარმოადგენს საერთო საზღვაო დღის წესრიგის დამიმიძღვნილი რეგიონალური და ეროვნული დონის ღონისძიებების ორგანიზებას, ლოჯისტიკისა და ექსპერტული ცოდნის გაზიარების თვალსაზრისით და ეფექტური კომუნიკაციის დამყარებას შავი ზღვის ეკონომიკის, საზღვაო ეკონომიკის თემის, ასე ვთქვათ, შესაქმნელად. ისევ და ისევ დახმარების მექანიზმებზე რომ ვისაუბროთ, 2020 წლის ოქტომბერში იქნა მიღებული მექანიზმები და ითვალისწინებს როგორც მწვანე შეთანხმების მიზნებს, ისევე პოსტპანდემიური საზღვაო, ასე ვთქვათ, სივრცის აღდგენის ხელშეწყობას. ასევე ჩატარდა 2020 წლის 10 დეკემბერს დაინტერესებული მხარეების კონფერენცია, რომელმაც გამოავლინა საუკეთესო პროექტები ამ სფეროში და საბოლოოდ რეგიონალურ და ეროვნულ დონეზე იდენტიფიცირებული სექტორები პროექტის გამოსავლენად და განსავითარებლად გვაქვს ჩაშლილი რამოდენიმე მნიშვნელოვანი ასპექტად, რომლებსაც წარმოადგენს ძლიერი საზღვაო ტურიზმი, სუფთა ეკოლოგიურად სუფთა საზღვაო ტრანსპორტი, მდგრადი მეთევზეობისა და აკვაკულტურის განვითარება, როგორც უკვე ვახსენეთ, საზღვაო სივრცის გაციფრულების ხელშეწყობა და ცირკულარული ეკონომიკა. შემდეგ სლაიდზე ყავს წარმოდგენილი ჩვენი შავი ზღვის გუნდის მთავარი წევრები, მათი ჩართულობა ამ პროექტში არის უმნიშვნელოვანესი. აღარ ჩამოვთვლი მათ სახელებს და გვარებს, უბრალოდ როგორც ხედავთ, ჩართულნი არიან როგორც საზღვაო ექსპერტები, მენეჯერები, თავად პროექტის დირექტორი, ასისტენტები და ყველა ის ადამიანი, ვისაც შეაქვს წვლილი ამ პროექტის განვითარებაში. შემდგომ სლაიდზე გვაქვს ჩვენი სტრუქტურა პროექტის არის ცენტრალური გუნდი და ეროვნული ცენტრებისგან შედგება. ეროვნულ ცენტრებს კი ყავთ ეროვნული კოორდინატორი ქვეყნები. ყველა ჩართულ ქვეყანას ხედავთ სლაიდზე და დროის წინწრის გამო აღარ ვისაუბრებ ბევრ სტრუქტურაზე. თავად ეროვნული ცენტრის მხარდაჭერას რაც შეეხება შავი ზღვის დახმარების მექანიზმის მიერ ლოკალური მასშტაბით დაინტერესებული მხარეების მხარდაჭერა ხდება შემდეგნაირად. ეროვნულ დონეზე დაინტერესებული მხარეების ჩართულობა უშუალოდ ღონისძიებების ორგანიზების საშუალებით არის ერთ-ერთი მთავარი ასპექტი, ასევე საერთო საზღვაო დღის წესრიგისა და დაფინანსების შესაძლებლობების პოპულარიზაცია ხდება. საპროექტო იდეების იდენტიფიკაცია, საერთო საზღვაო დღის წესრიგის განხორციელების მხარდასაჭერად თავად ეროვნულ დონეზეც, ასევე პროექტებისათვის პოტენციური ადგილობრივი პარტნიორების იდენტიფიკაცია, მოძიება, მათთან კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, თანამშრომლობა და ურთიერთობის დამყარება და საბოლოოდ ეროვნულ დონეზე დაფინანსებების შესაძლებლობების მონიტორინგი. სულ ეს იყო ჩვენი მხრიდან. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და პროექტის შესახებ მეტი შეგიძლიათ გაიგოთ მოცემულ ბმულებზე და კითხვების არსებობის შემთხვევაში გიპასუხებთ. მადლობა, მარია. ამ ესე ვთქვათ, პირველი ორი პრეზენტაციით ჩვენ გვინდოდა თქვენთვის კიდევ ერთხელ გვეჩვენებინა ის თუ რას წარმოადგენს ზოგადად საერთო საზღვაო დღის წესრიგი და შესაბამისად როგორი შესაძლებლობები აქვს მათ როგორც ბიზნესის დახმარების, ასევე სამეცნიერო საქმიანობის წარმართვის მხრივ და შესაბამისად იმედი გვაქვს, რომ ეს საკითხები თქვენთვის კიდევ უფრო ნათელია ამ ეტაპზე, თუმცა როგორც მანამდე აღვნიშნეთ, ნებისმიერი კითხვა თუ კომენტარი მისასალმებელია მიმართულებით იმისათვის, რომ ყველა ესე ვთქვათ არსებული ვაკუუმი ამ საკითხის ირგვლივ ამოვწუროთ, შევახსოთ და ხოლმე არ დაიზაროთ, თუ გაქვთ კითხვები, მოიწეროთ ან ეს პაუზა გამოვიყენოთ, ხელი აიწიეთ და შეგვიძლიათ აგითმოთ ასპარეზი. თუ ეს არ არის ამ კონკრეტული მომენტის დღის წესრიგი, მაშინ მინდა უკვე საერთო საზღვაო დღის წესრიგის და უფრო კონკრეტულად შავი ზღვის დახმარების მექანიზმის დახმარების შედეგად შემდგარი პროექტის ირგვლივ მოგაწოდოთ ინფორმაცია. მართალია პროექტი როგორც ასეთი პროცესია, მაგრამ მან წარმატებით გაიარა პირველი ეტაპი
ევროკომისიის მხრიდან და ამ კონსორციუმის ხელმძღვანელი ბატონი და უფრო კონკრეტულად პროფესორი ედენ მამუტი შავი ზღვის უნივერსიტეტების გაერთიანების წარმომადგენელი წარმოგვიდგენს ინფორმაციას იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლებმა ითანამშრომლონ იმისათვის, რომ წარმატებული პროექტი შედგეს და ჩვენი ქვეყნის ჭრილში არსებული გამოწვევები გადაიჭრას ლურჯ ეკონომიკაში. Professor Mahmoud, please, floor is yours. Thank you. Thank you for inviting me. I would like now to, first of all, welcome and say hello to all our Georgian friends. I hope that now you can see the slides. Yes, we can see. So I'm shifting to the presentation mode. Okay, so yes, we would like to thank for this invitation. It was really a very special activity that we've been involved in, and this activity has been done as a continuation of different other projects that have been already mentioned here, like the Black Sea Connect project that is probably in some acceptance the project that initiated a plethora of other projects and initiatives in the region. So first of all, a few words about the Black Sea Universities Network. It is an initiative that started in 1997, actually, and in 1998 it was organized the Foundation Congress, bringing together the rectors from the Black Sea region in order to establish a framework for inter-university cooperation. At present, there are more than 120 universities from 12 BSEC member countries. Now there is a 13 BSEC member country, and very soon we shall also have the leading universities from Northern Macedonia that will join also this network. So the bodies are the, let's say, General Assembly, the Executive Board, President, and the International Permanent Secretariat. Activities are organized in centers and consortia. There are several projects that we are running. We are developing a very broad partnership with different international and regional organizations. So Black Sea, we all are connected or living here in the region as part of almost 160 million people that are based or located in the coastal and the catchment area of the Black Sea. And unfortunately, we all are facing the, let's say, the best opportunities related to the Black Sea, like connection to the world and the beautiness of the sceneries, but also the pollution and the very negative effect on biodiversity. You know that the Black Sea is known for the reduction from 30 to 8 the number of fish species with economic significance in the last decades. Also, the Black Sea is known worldwide because 90% of the total volume of the water is oxygen-free and rich in hydrogen sulfide. So there are many, let's say, threats, anthropogenic pressures that are coming from transport, from the very heavy tanker traffic in the Black Sea, but also aspects related to, let's say, eutrophication and the pollution with nutrients of the sea, and of course the marine litter. You can see here the simulation that was done by a group of colleagues and was published in this image. You can see here that considering a uniform discharge of solid waste into the sea,
it is in a very few months the tendency to agglomerate all these litters, and we can see that this is a common responsibility to address this issue. Here, there is also the image of the pollution, the discharge from the tanks of the vessels that are passing over the Black Sea. And well, you can see that also the very heavy traffic of tankers that are oriented towards Russian borders are affecting also the Georgian area. And of course, the eutrophication, which is a very well-known problem. So for that reason, there are many different initiatives. And 2019, the year when Romania had the chairmanship to the European Council, then it has been marked by two major events. One, it was the ministerial meeting for signature of the Common Maritime Agenda. And the second one, it was the adoption of the Strategic Research and Innovation Agenda. So this agenda, as we see, there are, let's say, four main pillars, and the two documents are patterning actually at strategic level the activity of the region. And although between them, there is a very connected and interlinked synergy generation. But also there are these national strategies, like in Romania, we have the National Strategy for Sustainable Development until 2030, that are also connected and are contributing to the same process. So as Mamuka mentioned, in the case of this joint, let's say, undertaking, we had to orchestrate the resources of a large group of institutions and to identify ways of boosting and developing some lighthouse activities for the region. You know very well the classical area of blue growth that are particularly related to transport, but also shipbuilding and so on. On the other side, we have fisheries and aquaculture, and also connected to them biotechnologies. We have also the aspects related to coastal and maritime tourism activities that in some sense have the largest potential of the region. So in order to address some lighthouse activities, of course, there are some principles. And the basic principles are related, as you know, in promoting blue economy, the economic optimization and improving efficient use of resources, integrating the anthropogenic processes into the different, into the natural ecosystems at different scales, and creating the change in the context of social relations. So the approach that was addressed by this call was particularly related to entrepreneurship and innovation. And we all know that entrepreneurship and innovation is at the end an attitude and package of skills that are targeting the influence, the life and the society in order to take responsibilities for active participation. So let us look to the way in which the sustainability and move towards sustainability are shifting the profile of the entrepreneurs. So on one side, we have the profit-oriented entrepreneur, the classical type of entrepreneur that had to have vision, had to have an idea with value, and had to have the courage for developing a business for profit maximization, because making profit meant that in some sense that activity would be sustainable, would be successful, and would attract new investors and so on. In the new context of the complexity of the problems, we are looking to the fact that the profile of the entrepreneur, of course,
is shifting towards having the vision, the value, and to take the courage for addressing with responsibility the problems of sustainable development, integrating inside, of course, the sustainability of its own business. In the terms of innovation, of course, we are moving towards eco-innovation, an innovation that has to be oriented for less harming the environment. And finally, the keywords of enablers is also the digital platform, because the digital platform, we are facing this in the last years that are now percolating in all activities of the society and are major enablers for the coming decades. So the call title, Flagship Projects Promoting Sustainable Blue through Blue Economy through Regional Maritime Cooperation, included the Black Sea region. And in the beginning, in a very short-term call, we had to address the issues that I have mentioned before. So the title of our proposal was Boosting the Blue Economy in the Black Sea region, by initiating a business collaboration framework in the field of fisheries and aquaculture, coastal and maritime tourism, and maritime transport. So the acronym of the proposal, Boosting Black Sea Blue Bees, 4Bs, aimed at the development of such a collaboration framework to bring together economy stakeholders from the EU and eligible non-EU Black Sea countries to identify and tackle local capacity building needs to boost innovation, digitalization, and investment in the Black Sea blue economy, with a main focus on fisheries and aquaculture, coastal and maritime tourism, and maritime transport. And here you can see the objectives. We are focusing, of course, to strengthen the capacity of small and medium enterprises and startups, improving the feasibility of investment opportunities in the sectors that have been mentioned, developing the stakeholder capacity to establish and to enhance cooperation and networking approaches and methods to address the business environment and strengthen the value chains, and of course, to contribute to the development of a network, multi-stakeholder blue investment and innovation ecosystem in our region. So you can see also that the duration is 24 months. And as I mentioned, it was a very large group of partners, 9 project partners and 17 associated partners. So we are talking about 26 partners from Romania, Georgia, Turkey, Bulgaria, Ukraine, Greece, and France that are, let's say, involved in the development of this project proposal. And at present, we are in the process of preparing the grant agreement. And hopefully, in very short time, we shall organize the kickoff meeting of this project. So thank you for your attention. For any question, I'm ready to add and to reply to answer to your, let's say, or to comment on some of your ideas. Thank you very much. Thank you very much, Professor Mahmoud, for your comprehensive presentation. კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი кейსია, რომელიც გვესაუბრება იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება წარმატებით დასრულდეს სხვადასხვა მხარის ურთიერთობა ლურჯი ეკონომიკის განვითარების კუთხით და როგორც ბატონმა მამუტმა აღნიშნა, ერთი ეტაპი დარჩა იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში ყველამ გავიგოთ ამ პროექტის გამარჯვებულად გამოცხადების შესახებ, თუმცა უნდა ითქვას, რომ დიდი ნაბიჯი აქეთკენ გადადგმული და ასევე ალბათ ადგილობრივ საზოგადოებას დაინტერესებს ის, რომ ამ პროექტში ბათუმი, საქართველოს ბათუმის სახით არის წარმოდგენილი და კონკრეტულად ქართულ პროფილად აღებული არის საზღვაო ტურიზმი და ამ პროცესს უხელმძღვანელებს ქართული მხრიდან ბათუმის საზღვაო სახელმწიფო აკადემია.
კიდევ ერთხელ მადლობა ბატონ მამუც და შეგვიძლია გადავიდეთ შემდგომ მოხსენებელზე თუ რა თქმა უნდა კითხვა არ არის და ამ პაუზით არ ვისარგებლებთ. კარგით, მაშინ ასე ვთქვათ, ჩვენი ღონისძიების პირველი ნაწილი დასრულდება ჭკვიანი სპეციალიზაციის სტრატეგიის შესახებ პრეზენტაციით, რომელსაც ბატონი ნოდარ ძიძიკაშვილი წარმოგვიდგენს, სტრატეგიული ინიციატივების სააგენტო. ბატონი ნოდარი გახლავთ ამ სააგენტოს დამფუძნებელი და ავტორი კვლევისა, რომელიც ასე ვთქვათ, საფუძვლიანად გვიყვება საქართველოში ჭკვიანი სპეციალიზაციის შესახებ ინფორმაციას. გვაძლევს უბრალოდ. ბატონ ნოდარ, გთხოვთ. მოგესალმებით ყველას. ბატონ ნოდარ, ბოდიში შეგაწყვეტინებთ, მანამ სანამ დაიწყებთ, უბრალოდ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ გაქვთ 7-დან 10 წუთამდე, რომ ეს დრო გამოვიყენოთ მაქსიმალურად პრეზენტაციის არსის გადმოსაცემად. კი ბატონო, ვესწრები რომ ესე ჩავეტიო. კი ბატონო, ახლა პრეზენტაციას ჩავთავ. ჩანს გული ხო? დიახ. ხო. მე გახლავართ სტრატეგიული ინიციატივების სააგენტოს წარმომადგენელი, რომელიც მუშაობს სტრატეგიულ პროექტებზე. ერთ-ერთი არის ჭკვიანი სპეციალიზაცია. მე არ ვიცი, მე თვითონ არ მინახია ბატონმა ამუკა მომაწოდა ეს ჩვენი კვლევა, რომელიც დაახლოებით ოქტომბერში ჩავატარეთ. იმის შემდეგ ძალიან ბევრი რამე შეიცვალა. საქმე ისაა, რომ საქართველოში ჭკვიანი სპეციალიზაციის იმპლემენტაციას აკეთებს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო. თვითონ საქართველოს აი ამ პროექტის ფარგლებში დაიყო 4 ნაწილად პილოტ პროექტებად. ერთ-ერთი არის იმერეთი. აი მე პატივი მქონდა აი ამ იმერეთის მონაკვეთზე შესრულებული კვლევა დამეწერა, მაგრამ თავარი ის არის, რომ არავითარი თანხები ამისთვის გამოყოფილი არ იყო. აბსოლუტურად ენთუზიაზმზე კეთდება ყველაფერი ეხლაც. თუმცა აი ამ ბოლო დროს აი ამ სტატიის დაწერის შემდეგ ამ აღნიშნულმა სამინისტრომ ჩაატარა კვლევა და მე მგონი დადებულია უკვე აქტუალური დოკუმენტი, რომელიც ინგლისურ ენაზე, რომელიც ჯერჯერობით გამოქვეყნებული არ არის. საქმე ის არის, რომ თვითონ პოლიტიკები რეგიონულ საერთოდ რეგიონული პოლიტიკა მოიცავს რამდენიმე პოლიტიკას. ეს არის კლასტერული პოლიტიკა, ინოვაციური პოლიტიკა, ინდუსტრიული პოლიტიკა და ეს ყველაფერი ნაშეკრას რეგიონულმა პოლიტიკამ. აი ჭკვიანი სპეციალიზაციის დახმარებით. ჭკვიანი სპეციალიზაცია ფაქტობრივად არის ინსტრუმენტი, რომელსაც უნდა დაიწყოს შესაბამისი სტრატეგია რეგიონების განვითარების. აი თქვენ მარჯვნივ ხედავთ, ესე იგი 1918-21 წლების საქართველოს რეგიონული განვითარების პროგრამას. სამწუხაროდ ეს მოძებდა, მაგრამ ამ პროგრამაში აღნიშნულიც არ არის ჭკვიანი სპეციალიზაცია. თუმცა ინოვაციებზე გამოყოფილი იყო გარკვეული თანხები. ბატონ ნოდარ, უკაცრავად გაწყვეტინებთ, ვფიქრობ, ალბათ სლაიდების ცვლილება ჩვენთან არ აისახება. თქვენ შეიძლება ცვლიდეთ, დიახ, მაგრამ ჩვენ ვერ ვხედავთ. არ აისახება ეხლა? დიახ. თვითონ სლაიდს ვხედავთ, მაგრამ ეს ცვლილებები არ აისახება. გადასვლა ერთი სლაიდიდან მეორეზე. აი ეხლა არ ჩანს აღარ? არა, არ ჩანს. ჩანს მხოლოდ სლაიდი თქვენი პრეზენტაციის დასაწყისი. აი ეხლა არ არის? არ არის. არც ეხლა ჩანს? ბატონო და პრეზენტაცია გამორთეთ და შემდეგ გაუშვებსაც გააშიარებთ. გამორთეთ და თავიდან ჩართეთ. თუ ისევ არ იმუშავა, შემდგომ ჩვენ დაგეხმარებით გაზიარებაში. იგივე მეც მაქვს თქვენი პრეზენტაცია და შეიძლება შემდგან იმუშაოს. ეხლა ჩანს. დიახ, ეხლა გადადის. კი ბატონო, ყველაფერი იგზეა.
ახლა ჩანს? დიახ. გადადის, ხო? დიახ. ხო, ესე იგი რაღაც პრობლემა იყო. ხო და აი თქვენ ხედავთ, ესე იგი ამ რეგიონული პოლიტიკის კავშირს სამრეწველო, კლასტერულ და ინოვაციურ პოლიტიკასთან და ჩვენს სპეციალიზაციასთან, რომელიც ფაქტობრივად ასახული უნდა ყოფილიყო აი აღნიშნულ საქართველოს რეგიონული განვითარების პროგრამაში, რომელიც არ აისახა. იმედია, რომ აი 22 წლიდან ახალი გეგმა შემუშავდება სამინისტროს მიერ და სადაც აი ეს ჩვენი სპეციალიზაციის კვლევების მიხედვით ჩამოყალიბდება შესაბამისი რეგიონული პოლიტიკა. აი ძირითადი მიზანი ჩვენი სპეციალიზაციის სწორედ ის არის, რომ შემუშავდეს რეგიონული პოლიტიკა აი ამ მეთოდიკით. ჩვენთან გარკვეული ტრადიციები არსებობს, ესე იგი ამ ჩვენი სპეციალიზაციის ხრივ, მაგრამ მას სხვანაირად ერქვა. თვითონ რეგიონებს და ფაქტობრივად აი მუნიციპალიტეტებს, რაიონებს აკუთვნებდნენ გარკვეულ სპეციალიზაციებს. მაგალითად, აი მაგალითისთვის გეტყვით, რომ ბოლნისის მუნიციპალიტეტი დასპეციალიზებული იყო ადრეული ბოსნეულის მოყვანით და აი ადრეული კარტოფილით მოსამარაგებლად აი დედაქალაქისთვის. ასევე ვთქვათ რუსთავი იყო მეტალურგიის სპეციალიზაციით განვითარებული, ქუთაისი სამრეწველო იყო და ასე შემდეგ. მაგრამ ევროკავშირმა ეს ფაქტობრივად ჩვენი სპეციალიზაცია აი სულ ევროპული მიგნება და მან ამ სპეციალიზაციაში ჩადო ინოვაცია. ესე იგი, აი ინოვაციის გარეშე ცოტა ძნელია რომ ჩვენ სპეციალიზაციაზე ვილაპარაკოთ. ამასთან ჩვენ სპეციალიზაცია მარტო ის კი არ არის რომ ჩვენ გონახოთ ჩვენ სპეციალიზაცია უნდა დარეგისტრირდეს ევროპულ რუკაზე. აი ეს თქვენ ხედავთ იმ სახელმძღვანელოს აი მარცხნივ რომელსაც ეთდება ასეთი ჩვენ სპეციალიზაციის კვლევა. ასევე არსებობს 6 მიმდინარეობა ამ სტრატეგიაში, რომლებიც აი ჩანს აი ბატონო და ცვლით თქვენ ახლა სლაიდებს, ისევ არიცვლება თუ ცვლით? აი ახლა როგორ არის? აი მეორე სლაიდზეა გაჩერებული კადრი. არის ცვლება კიდე კაცო? არა, ახლა იცვლება? არა, ეხლაც არიცვლება. აი მე მაშინ გამოვა ისევ ეგრე ჯობია და გამოდით და ესე თითო სლაიდები. რა პრობლემაა, ვერ გავიგე რა. ანუ ეგრეთ წოდებულ full screen-ს არ დააჭიროთ მაშინ. ანუ მთლიან ეკრანზე გაშვებას არ დააჭიროთ და უბრალოდ ისე შეეცადეთ რომ გადახვიდეთ. ან პირიქით. ეხლა კარგია, კი ბატონო. კარგი, დიდი მადლობა. ხო, აი ესე იგი თქვენ ხედავთ, აი ესე იგი ამ მიმდინარეობებს, ამ 1 2 3 4 5 6 ესე იგი ძირითადი მოდულია, ხო? ამ თქვენ სპეციალიზაციის ესე იგი შემუშავებისთვის. და აი ამისთვის სპეციალურად შეიქმნა ევროკავშირმა შექმნა პლატფორმა. აი რომელიც 11 წელში შეიქმნა. აი ეს ამ პლატფორმაზე სხვათაშორის უკვე ილაპარაკა, ისაუბრა ქალბატონმა პატრიოტზია გუსოლინი და ზუსტად აი ეს პლატფორმა განსაზღვრავს თანამშრომლობას აი ამ ევროკავშირის რეგიონებს შორის, რადგან არ მოხდეს დუბლირება დაფინანსების მხრივ. ესე ინოვაციების დუბლირება არ მოხდეს დაფინანსების მხრივ. აი ჩვენთან ესე იგი რა სიტუაციაა, იცით? ამ მხრივ ფაქტობრივად აი პირველი კვლევა ჩატარდა ახლა. და აი თქვენ ხედავთ ევროპულ რუკას ჩანს გონი, ხო ახლა? ევროპულ რუკას, ხო? ხო, ამ რუკაზე თქვენ აღნიშნულია ქვეყნები, რეგიონები, უпростоრად ევროპული რეგიონები, აი მოცემულია 19 ქვეყანა 177 რეგიონი. ხო? და ჩართულია 22 ექსპერტი ამ საქმეში, რომლებიც აკეთებენ ექსპერტიზას ამ რეგიონების ჩვენი სპეციალიზაციის შესაბამისობაში. აი ამ რუკაზე დასარეგისტრირებლად აუცილებელია გარკვეული კვლევების ჩატარება და შესაბამისი დოკუმენტაციის წარდგენა. ეს იგივე ისევე ხდება როგორც კლასტერების ევროპულ პლატფორმაზე. ზუსტად ასეთივე რუკაა იქაც. თქვენმა მორჩილმა ამ მხრივ გარკვეული გამოცდილება დააგროვა, რადგან საქართველოს 2 კლასტერი ამ კლასტერების რუკაზე დავარეგისტრირეთ. აი ძალიან მოხარული ვიქნებით თუ საქართველოს რომელიმე რეგიონი მოხდებოდა აი ამ რუკაზე.
შემდეგ აი მოცემულია რა მიმდინარეობები არის ესე იგი ჩვენი სპეციალიზაციის მხრივ. აი დაწყებული ენერგეტიკი და დამთავრებული ტურიზმში. თითქოს აი ტურიზმი როგორ შეიძლება იყოს ჩვენი სპეციალიზაცია, ხო? მაგრამ თვითონ ტურიზმშიც არსებობს ინოვაციური გარკვეული ესე იგი ელემენტები, რომელიც ტურიზმს აქცევს ჩვენი სპეციალიზაცია. ეხლა მე მინდა გარკვეული დრო დავუთმო, რადგან ძალიან ცოტა დრო აქვს. ბატონო ნოდარ, დიახ, შეგახსენებთ, რომ აი ზუსტად 2 წუთი დაგვრჩა პირველი ნაწილის დასრულებისთვის და ამ ნაწილს თქვენ ასრულებთ. ბატონო მამუკა, იმედია აი ამ კვლევას თქვენ თუ დაინტერესდება საზოგადოებას გააცნო, რაც ბატონო არის დაწერილი, მაგრამ მე მინდა იმის შემდეგ ახალი სიახლე, რომელიც მოხდა საერთოდ იმაზე ვესაუბროთ ახლა 2 წუთში. აი რადგან შავ ზღვაზე ვსაუბრობთ, არა? მე მინდა ერთ-ერთი უდიდესი ჭკვიანი სპეციალიზაცია. საერთოდ შავი ზღვა არის ერთ-ერთი დიდი აქტივი ქვეყნისთვის. აი ამის გამოუყენებლობა არის ძალიან დიდი, რა ვიცი მე, ლაფსუსი თუ ქვეყანამ არ გამოიყენა რა. ვილად რო ვთქვა. ერთ-ერთი დიდი მიმდინარეობა თანამედროვე ენერგეტიკაში არის მწვანე წყალბადის წარმოება, რომელზეც არის ძალიან დიდი გრანტები და თითქმის 2050 წლამდე ევროკავშირის ენერგეტიკა გადადის წყალბადის ენერგეტიკაზე. მთელი მეტალურგიული ქარხნები, ტრანსპორტი, ყველაფერი იქნება წყალბადზე მომუშავე. აი საქართველოს აქვს უდიდესი შანსი, რომ ერთ-ერთი ჭკვიანი სპეციალიზაცია იყოს გოგირდს წყალბადიდან, წყალბადისა და გოგირდის მიღება. აი მე ვთვლი, რომ ეს იქნება განვითარების ერთ-ერთი ხერხემალი ქვეყნისთვის. ამაში ჩართული არიან უკვე ძალიან ბევრი ქვეყნები, მაგრამ შავი ზღვა არის, შავი ზღვის ქვეყნები შეზღუდულია. რადგან შავ ზღვაში არსებობს სწორედ 200 მეტრის ქვემოთ სიღრმეში გოგირდს წყალბადზე დაგროვებული. აი თუ ჩვენ მოახერხებთ ამ გოგირდს წყალბადიდან სუფთა წყალბადის მიღებას და გოგირდის მიღებას, მე მგონი საქართველოს სხვა განვითარებულ ქვეყნად შეიძლება წარმოვიდგინოთ. მთელი ძალისხმევა ევროკავშირის ხდება ამ წყალბადის მიღებას. არსებობს ჩვეულებრივი სინთეზი წყლის. უკვე ბევრი ქვეყანა აწარმოებს ამ სინთეზს, აი საუდის არაბეთი უშველებელს ახდენს ხარჯავს მილიარდებს, რომ ასეთი პროექტები განახორციელოს. მაგრამ ჩვენ გვაქვს შანსი, ერთ-ერთი დიდი შანსი, რომ აი ჩვენ შავ ზღვაში დაგროვილი გოგირდს წყალბადიდან მივიღოთ წყალბადი. გაცილებით უფრო იაფი ვიდრე ჩვეულებრივი სინთეზისგან, წყლის სინთეზისგან. რაში მდგომარეობს? იმიტომ რომ 1700 გრადუსზე იშლება წყალი და გოგირდს წყალბადის დაშლისთვის საჭიროა მხოლოდ 400 გრადუსი. ეხლა რა არის საჭირო იმისთვის, რომ დაიშალოს გოგირდს წყალბადი, ხო? აი თურქები, ჩვენი მეზობლები უკვე გარკვეულ კვლევებს და ძალისხმევას ეწევიან უკვე სამრეწველო ბიზნესით, რომ მიიღონ უკვე წყალბადი. შექმნილია სპეციალური პლატფორმები შავ ზღვაზე და აი მწვანე წყალბადი რატო ქვია? იმიტომ რომ ის მიიღება სუფთა ენერგიიდან, ანუ როგორიც არის, ანუ ჰაერი, მზე, წყალი. ამიტომ ქვიან მას მწვანე წყალბადი. ხო და აი ჩვენ თუ მოახერხებთ, რომ აი ამ შეიქმნება შესაბამისი სახელმწიფო პროგრამა ან პლატფორმა, მე ასე ვთვლი. ნოდარ 30 წამში თუ შეძლებდით დასკვნის გაკეთებას, მადლობას მოგახსენებდით. უკაცრავად რო გაწყვეტილებ. პლატფორმა თუ გაკეთება საქართველოს შესაბამისი ტექნოლოგიური პლატფორმა, აი წყალბადის მისაღებად, ეს იქნება ძალიან დიდი წინგარებული ნაბიჯი. აი მე მოკლედ ეს ვეღარ მოვასწრებ ალბათ, ძალიან ბევრი შემეძლო საუბარი, მაგრამ კი ბატონო. და დიდ მადლობას მოგახსენებ. შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ შესაბამის დისკუსიაზე შესვენების შემდგომ და თუ გვექნება საშუალება განმორცოთ ეს საკითხიც. მოკლედ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო ნოდარ კიდევ უფრო განცობისთვის ამ საკითხის და ნათელის მოფენისთვის შესაბამისად მინდა გამოვაცხადო შესვენება, თავაზობთ რომ 10 წუთის მაგივრად დავისვენოთ 5 წუთი და ჩემს საათზე არის 28 წუთი, უბრალოდ რომ დავადაროთ ერთმანეთს 28 წუთი 5-ის, შესაბამისად 4 საათსა და 33 წუთზე ისევ დაგელოდებით უკან და გავაგრძელებთ დისკუსიის ნაწილს. მადლობა ყველას კიდევ ერთხელ და 5 წუთში ისევ შევხვდებით.
მოკლედ დავბრუნდით მეგობრებო შესვენებიდან იმედია მოასწარით ასე ვთქვათ გადატვირთვა ამ შემთხვევაში როგორც მოგახსენეთ ვიწყებთ სადისკუსიო ნაწილს და ორი პარალელური დისკუსია გვექნება ერთი რომელიც დაეთმობა საზღვაო დაბინძურებას და შესაბამის საკითხებს მეორე დაეთმობა საკითხებს რომელიც ეხება ზოგადად საზღვაო ეკონომიკას კონკრეტულად მცირე და საშუალო ბიზნესების ხარდაჭერას და მეწარმეობას შესაბამისად ისინი ვინც დარეგისტრირდით საზღვაო დაბინძურების საკითხებზე ავტომატურად გადაერთვებით პარალელურ რეჟიმში დანარჩენები კი იქნებით ადგილზე და როცა პროცესი დასრულდება ეს ალბათ დაიკავებს 1 წუთს ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ დისკუსია მანამდე კი მინდა შეგახსენოთ რომ დისკუსიის ნაწილი რომელიც საზღვაო დაბინძურებას ეხება არის წარმართული ბატონი მამუკა გვილავას მიერ ის იქნება მოდერატორი რომელიც გახლავთ პროექტი დორსის კოორდინატორი ამავე დროს საქართველოში და შესაბამისად მანამ სანამ დაიწყება დისკუსია ის წარმოგვიდგენს მცირე პრეზენტაციას იმის შესახებ თუ როგორ შეიძლება პროექტი დორსის რესურსები იქნას გამოყენებული ამ კონკრეტულ პროცესში ამიტომ კიდევ ერთი დამატებითი თხოვნა გვექნება თუ რომელიმე თქვენთაგანმა ან აზრი შეიცვალეთ ან სხვა მიზეზი არსებობს იმისა რომ ესე ვთქვათ დისკუსია ნომერი 2-დან გსურთ და გინდათ გადახვიდეთ დისკუსია ნომერ 1-ში მაშინ უბრალოდ ჩაწერეთ ჩატში სიტყვა move ან გადაყვანა ალბათ უმჯობესია სიტყვა move დაწეროთ იქიდან გამომდინარე რომ ტექნიკოსები ინგლისურენოვანები არიან და თქვენ აღმოჩნდებით პირველ დისკუსიაში თუ არა და მაშინ გაველოდოთ ჩვენ ტექნიკოსებს და 1 წუთის განმავლობაში ეს პროცესი დასრულდება Dear Barbara, please we can begin the splitting the sessions. Yes, they are all sorry. There is something that didn't work as I planned, so it's taking me a bit longer. I am really apologizing for this. No problems. No problems. So how many minutes do we have approximately? Just to understand what to do next. Yes, if you can take another 5 minutes or like that. Okay. Then, yeah, no problem. Then I would ask Mr. Mamuka Gwilawa to present us the tools of doors. უკაცრავად ინგლისურისთვის ბატონ მამუკა გვილავას რომელსაც პრეზენტაცია უნდა ჩაეტარებია პირველი დისკუსიისთვის თქომ რომ ყველასთვის ჩაატაროს ვფიქრობ ისედაც საინტერესო იქნება ეს საკითხი ამას ალბათ მამუკა როგორც ხვდები 5-6 წუთი მაინც დასჭირდება და ამასობაში ტექნიკური საკითხის გადაწყდება სიამოვნებით ისმის არა და ჩანს კი მამუკა ყველაფერი ისმის ყველაფერი ჩანს ერთი წუთით არასდროს გავაზიარე ეხლავე კი ბატონო აი ესე მე მგონი მხოლოდ სლაიდი უნდა ჩანდეს ეხლა კი ბატონო ასე არის მოგესალმებით კარგია რომ ესე ხანდახან კარგია ხო რომ ზუმში რო შეცდომები ხდება საშუალება გვაქვს რომ უფრო მეტი გავიგოთ იმიტომ რომ ამ 5 წუთს დაგვიმატებთ შემდეგ არა მამუკა კი ბატონო წარმოგიდგენთ ევროკავშირის ჰორიზონტი 2020-ის პროექტს DORS ქალბატონმა სალომემ უკვე ახსენა ეს პროექტი და ჩვენ დაძმობილებულ პროექტებს ვეძახით DORS და Bridge და Connect-საც ინგლისურად sister არის ქართულად დაძმობილებული მაგრამ აი ეს ორი პროექტი Bridges და DORS არის ინსტრუმენტი სრიას განხორციელების ანუ კვლევის და ინოვაციების პროგრამის დღის წესრიგის შავი ზღვის პროექტის დასახელება გახლავთ შავი ზღვის რეგიონის განვითარების ხარდაჭერა ოპტიმალური და ღია კვლევებით უფრო მოკლედ ვეძახით DORS Black Sea ხედავთ თქვენ ინგლისურ აბრევიატურასაც ჩემი სახელი არის მამუკა გვილავა მე წარმოვადგენ პროექტის პარტნიორ კომპანიას საქართველოს გეოგრაფიკი იყო დღეს ნახსენები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი გახლავთ პარტნიორი Bridges და IM DORS პროექტის პარტნიორი გახლავთ გეოგრაფიკი უშუალოდ პრეზენტაცია მომზადებულია თვითონ პროექტის კოორდინატორის მიერ ტრინვალი ადამიანი ადრიან სტანიცა ვინც არის ცნობს გეოეკომარის დირექტორი და კოორდინატორი ამ პროექტის მე ვიცი რომ 5 წუთი არ ამაქვს ბოლომდე ამიტომ მე მაინც შევეცდები რომ ძირითადი მომენტები გითხრათ პროექტის შესახებ ამიტომ ცოტა გადავაწყე სლაიდები ეს ერთ-ერთი ბოლო სლაიდი უნდა ყოფილიყო 37 პარტნიორი ყავს 16 ქვეყნიდან ეს ჰორიზონტი 2020 ითით თქვენ ევროპული დაფინანსება გახლავთ მათ შორის
ყველაზე რელევანტური შავი ზღვის და გლობალური კვლევითი ინსტიტუტები, რომლებიც შავ ზღვას იკვლევენ, თქვენ ხედავთ ამ დასახელებებს, ხომ? ბრიტანეთის ოკეანოგრაფიის ეროვნული ცენტრი, მაგალითად ბულგარეთის ოკეანოლოგიის ინსტიტუტი, საფრანგეთის საზღვაო კვლევების ინსტიტუტი IFREME ცნობილი, საბერძნეთის საზღვაო კვლევების ინსტიტუტი, აქ არ მაქვს აბრევიატურაში, მაგრამ ცნობილი ინსტიტუტი გახლავთ ესეც. გარდა ამისა, არა მარტო კვლევითი ორგანიზაციები და თქვათ უნივერსიტეტები მონაწილეობენ, არამედ 4 ეგრეთ წოდებული ERIC, European Research Infrastructure Consortium, ეგრეთ ქვია, ევროპული კვლევების ინფრასტრუქტურის კონსორციუმები, 4 ERIC-ი მონაწილეობს. მეხუთე ERIC-იც მონაწილეობს, რომელსაც უფრო ფორუმის სახე აქვს და ალბათ დორსი გახდება ამ ფორუმის ნაწილიც. ამიტომ თუ კი რამე ინფრასტრუქტურა არის საზღვაო კვლევების ევროკავშირის დონეზე, ყველა არის აქ ჩართული. გარდა ამისა, სამუშაო პაკეტების ხელმძღვანელები გახლავთ ევროპული და შავი ზღვის ორგანიზაციები, რაც ჩვენი აზრით ხელს შეუწყობს კოორდინატორის აზრის პროექტის და თვითონ პროექტის იდეოლოგია გახლავთ ეგეთი, რომ ხელს შეუწყობს ურთიერთქმედებას, საქმიან ურთიერთქმედებსაც ამ ორგანიზაციებს შორის. ამიტომ კარგად არის აწყობილი პროექტი. მე მაინც ვიცი, რომ ბევრი დრო არ მაქვს, ამიტომ გადავალ იმაზე თუ რას ვაკეთებთ. დაახლოებით ისეთივე იქნებოდა ჩემი პრეზენტაცია, როგორც ქალბატონ სალომეს ჰქონდა კობაიძეს, იმიტომ რომ მსგავსი პროექტებია და თქვა ერთი და იგივე მიმართულებით მიდის ეს კვლევები, შავი ზღვის კვლევების და ინოვაციების დღის წესრიგის მხარდასაჭერად. მე უბრალოდ გეტყვით, რომ მოსამზადებელი ეტაპია მაინც, მიუხედავად იმისა, რომ რამოდენიმე 9 თვე გავიდა, დაახლოებით 8 თვე, მე-9 თვე არის ახლა, მაგრამ ეს ხანგრძლივი პროექტები არის, 58 თვიანი პროექტია, ამიტომ დასაწყისი ნაწილი არის და ძირითადად, ასე ვთქვათ, გამოკითხვების, ინფორმაციის მოკრების და ასეთ ეტაპზე ვარ. მაგრამ მე მინდა აქვე წარმოგიდგინოთ, რომ ერთი საკმაოდ კარგი პროდუქტის არის უკვე შემუშავებული. ხედავთ, ხო, ალბათ თქვენ ბევრმა თქვენთაგანმა ეს კითხვები შეავსეთ კიდევაც, რაც ძალიან დაგვეხმარა საქართველოს მონაწილეობა აქტიური არის, ძალიან კარგი. აი ამ კითხვებში არ გაგიკვირდეთ თუ კიდე კითხვებს გამოგიგზავნით ხოლმე, კარგად მომზადებული და საინტერესო კითხვებია და არ უნდა დავიზაროთ, რომ შევავსოთ, რომ ქართული ასე ვთქვათ დროშა უფრო კარგად ავღმართოთ შავი ზღვის რეგიონში, უფრო აქტიურები ვიყოთ, მაგრამ აი მოგახსენებთ ერთ-ერთი როგორი ტიპის შედეგები ექნება ამ პროექტებს, მაგალითად გახლავთ, აი ეს შემუშავებული არის შავი ზღვის ობსერვატორია, ასე ვთქვათ, ქართულად შეიძლება ესე ვთარგმნოთ. მე ამ links გაგიზიარებთ chat-ში, რადგან საერთო chat-ი გვაქვს კარგია და თქვენ შეგიძლიათ დაათვალიეროთ და თუ მაქვს მამუკა ერთი წუთით შევეცდები, რომ კი, მამუკა გვაქვს. კი ბატონო, რომ დემონსტრირებაც გაჩვენოთ თუ როგორ გამოიყურება. კარგი იქნებოდა. ობსერვატორია, ოღონდ თუ მოვახერხე, მე მგონი გამოჩნდა ხომ ვებგვერდი. ჩანს მამუკა. თქვენ როდესაც შეხვალთ ვებგვერდზე, უბრალოდ აქ არ უნდა ვიყოთ, ეხლა გადავალ მეორე მხარეს. აი, უბრალოდ ერთი წუთით. არ მაძლევს საშუალების. ყოველ შემთხვევაში იმ ლინკიდან თქვენ ადვილად შეძლებთ უკვე ამ გაერთიანებულ ლინკზე გადასვლას და ვინც იცის შავი ზღვის არა მარტო გარემო დაცვათი, არამედ ბევრი სხვა მონაცემები, აი ეს სახელები ყველა ეცნობა, მაგრამ ერთად მათ ვერსად ვერ ნახავთ. და აი ჩვენმა კოლეგებმა მესამე სამუშაო ჯგუფიდან ევროგულსიდან თუ არ მეშლება, კი ევროგულსი გახავთ ამის კოორდინატორი, ცნობილი ევროპული ორგანიზაცია, რომელმაც აი ეს სხვადასხვა რესურსები შავი ზღვის შესახებ მონაცემების ერთ პორტალზე არის ინტეგრირებული. მე ძალიან მომწონს, მაგრამ ბევრი სხვადასხვა არის, ეხლა მე უბრალოდ გადავდივარ, ხედავთ ხო, როგორ გადავდივარ ერთი პორტალიდან მეორე. ჩანს მამუკა. დიახ, და აი აქ მაგალითად ერთ-ერთი საინტერესო გახლავთ ევროარგო, ვინც იცის, თქვა არგოს ფლოტილია, ეს გერწოდებული მთელ სოფლიოში დადიან. აი ეგერ მოვიყვანოთ, მაგალითად ხედავთ, რომ ისე არის აწყობილი ეს საიტი, რომ პირდაპირ უკვე თუ მომცა საშუალება, კი ბატონო, აგერ რა დავცურავს შავ ზღვაში, სხვა შორის კარგი დასახელება აქვს არგო, საქართველოსთან ასოცირებული არის. მე მგონი, რომ საქართველოს უნდა მიუერთდეს ევროარგოს. მე ვიცი, რომ ევროარგოს ძალიან უნდა რომ საქართველოს მიუერთდეს, ამისთვის პოლიტიკური ნებაა საჭირო, მაგრამ კიდევ რამოდენიმე არგო უნდა გაუშვათ ჩვენს. არ არის ეს ზვირიანი, სადღაც თუ არ მეშლება ერთ-ერთი მცურავი, ასე ვთქვათ, ზღვაში მოტივტივე, როგორ დავარქვა flow-ი, ხომ? სადღაც 20-30,000 ევრო გირს. აი განსაკუთრებით მე მინდა გაჩვენოთ აი ეს მაგალითად IS მაგალითად BGS, ბიოგეოქიმიური ახალი ტიპის
არგოები არის, ეს როგორი მოწყობილობა გახლავთ. იგი დაცურავს თავისი სხვაში, ჩადის შემდეგ 1 კილომეტრზე დაბლა, შემდეგ 2 კილომეტრზე დაბლა, შემდეგ 1 კილომეტრზე დგება, ზომავს, მერე ამოდის ზედაპირზე, ისევ ზომავს. და სხვა შორის ზომავს მაგალითად ქლოროფილ A-ს, რომელიც გახლავთ მნიშვნელოვანი პარამეტრი. შავი ზღვისთვის, ვინც შავი ზღვის ეკოლოგია იცის და აი მაგალითი მინდა მოგიყვანოთ, აგერ აი აფხაზეთთან თუ რუსეთის წინ დაცურავს ერთ-ერთი ესეთი და თუ ვეთქვი მაგალითად რომ მაჩვენე ტრაექტორია, თქვენ ხედავთ ეხლა როგორ დაცურავს ხომ ის ალბათ არ ვიცი რამოდენიმე თვეს ანდომებს შეიძლება კვირებს რომ აი თქვა ბულგარეთიდან გაშვებული რომ მოსულიყო შავ ზღვაზე და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ აი 2000 მეტრის სიღრმეზე პროფილი მე თუ მოვახერხე ეხლა რომელიმე პროფილს შევეცდები რომ გაჩვენოთ თუ არა და გირჩევთ რომ აი ეს ლინკი რომელიც გაგიზიარეთ თქვენ ასე ვთქვათ გამოიყენოთ ძალიან ადვილი უნდა იყოს მოსახმარებლად მართალი გითხრათ ცოტა აწყობა ჭირდება ვებგვერდი ჯერ არ არის ძალიან მოხერხებული ხედავთ ხო რაღაცას გიჩვენებთ კარგად და რაღაცას ვერა მაგრამ თანდათან კიდევ უფრო უკეთესად იქნება ეს აწყობილი და უნიკალური მონაცემები შეგიძლია ნახოთ როგორც შავი ზღვის ქვეყნების მიერ შეგროვებული და ამ მონაცემთა ბაზებში აფერტული ისე ევროპული ქვეყნები ევროპელების მიერ ძირითადად ევროპული მონაცემები არის ალბათ საქართველოსთან არ იქნება ბევრი მონაცემები და მე მინდა მოგიწოდოთ განსაკუთრებით ჩვენ სესიას ვინც დაესწრება რომ არც ერთი კვლევა არ დაამთავროთ ისე რომ ამ ევროპულ პორტალებზე თქვენ შესაბამისი მეტამონაცემებით არ ატვირთოთ ეს შეეხება როგორც გარემოს დაცვას ისე მეთევზეობას აკვაკულტურას და ასე შემდეგ ასე რომ მოგიწოდებთ რომ ვინც აპირებს ჩვენ სესიაზე სამი საინტერესო მოხსენება გვექნება და ამ მოხსენებებს მე კიდე შემიძლია გავაგზავნო თუ გვაქვს დრო თუ არა და მე როგორც მატყობინებენ 2 წუთი კიდე შეგვიძლია გამოვიყენოთ სანამ ტექნიკური საკითხი გადაწყდება ამიტომ ალბათ საინტერესოა რაზეც საუბრობთ და მაშინ პროექტზე მოვწერთ უფრო მეც მე სპეციალურად მხოლოდ ასე ვთქვათ შოუს ნაწილი გიჩვენეთ თუ ვინ არის მონაწილეები ეხლა ცოტა შინაარსზეც აი ეს დიაგრამა ალბათ მასალდომ უკვე გვაჩვენა აი ეს არის ჩვენი სამოქმედო გეგმა ასე ვთქვათ ყველა ჩვენი პროექტების ხომ რომ იმისთვის რომ ასე ვთქვათ სამეცნიერო კვლევები შავი ზღვის ავიყვანოთ სათანადო დონეზე განსაკუთრებით საქართველოში გჭირდება ხანახან ვერც კი მოიწიებთ კი ფინანსდება კეთდება რაღაცები მაგრამ რომ ნახოთ რეალურად აი სამეცნიერო კუთხით არის თუ არა და კი გარემოს ეროვნული სააგენტო აკეთებს მაგრამ სამეცნიერო კვლევებს სპეციფიურად შავი ზღვის არ კეთდება ამიტომ ჩვენ გვინდა ამ სამოქმედო გზის გავლა იქნებ დაინერგოს კიდევაც მეცნიერებისა და განათლების სამინისტროს მიერ სპეციფიურად შავი ზღვის კვლევები ჩვენი პროექტი შედგება სამი კომპონენტისგან აი სისტემების სისტემა ეგრეთ წოდებული მეორე არის ლურჯი ზრდის აქსელერატორი და მესამე ცოდნის გადაცემის და კვალიფიკაციის ამაღლებაც არ მინდა დავარქვა ერთობლივი ურთიერთამაღლების ხომ საინტერესო არის აი სისტემების სისტემა ის მაგალითი მე რომელიც გიჩვენეთ არის სწორედ აი ეს მაგალითი კარგი მაგალითი როდესაც სხვადასხვა პორტალები ინტეგრირებული არის ერთ სისტემად და სწორედ ეს ნიშნავს სისტემების სისტემას ანუ ჩვენ კი არ ვაკეთებთ რაღაცას განსაკუთრებით ახალს ვიღებთ უკვე არსებულ რესურსებს და მათ ინტეგრირებას უკეთებთ ერთიან სისტემად და ეს ცნობილია არის system of systems ინგლისურად ხო სისტემების სისტემის სახელით მე მგონი ყველაზე უფრო ღირებული კომპონენტი იქნება ჩვენ პროექტში იმდენი ერიკი მონაწილეობს ევროპული კონსორციუმი რომლებიც ამაზე არიან სპეციალიზირებული აი ეს რთულად გამოიყურება ჩვენი სამუშაო პაკეტები და მუშაობის სპეციფიკა არ შეგაწყენთ თავს ამაზე ისევ უბრალოდ არ წავალ ახლა დეტალებში ამის განხილვას არ დავიწყებ 4 მიზანი გვაქვს და თითოეული ეს მიზანი დაკავშირებულია ჩვენ სამ კომპონენტთან მაინც ვაჩვენებ სლაიდებს იმედია რომ იწერება ხომ მამუკა და ამიტომ კარგი იქნება თუ შემდეგ დაათვალიერებთ და გადაიკითხავთ ვიდეო იწერება ამ სლაიდს და ისევ დაუბრუნდები მონაწილეებს ჩვენი პროექტის I am slides ისევ გავიმეობრე 37 პარტნიორი 16 ქვეყნიდან და 4 ევროპული ინფრასტრუქტურა საზღვაო კვლევების ჩვენთან მონაწილე. უпроსტորეთ ესეთი ევროპული ინფრასტრუქტურა ბევრი არსებობს, მაგრამ 4-ია საზღვაო და 4-ვე მონაწილეობს ჩვენთან. ანუ ყველა ევროპული რესურსი ამ პროექტის თანამონაწილეა და რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორები არიან Bridges კონსორციუმი, ბევრი მონაწილე ჩვენი პროექტის არის Bridges პროექტის მონაწილეს ჩვენ უშუალოდ არა გეოგრაფიის სამწუხაროდ, თუმცა პირადად ჩვენ ძალიან ძლიერად თანამშრომლობთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან. აი ეს არის სულ რაც მინდოდა მეთქვა და მე მგონი უკვე შესაძლებლობა გვაქვს რომ შევუერთდეთ
და დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის მამუკა შემეძლო. კი ბატონო, პირიქით მამუკა, მადლობა ამ პრეზენტაციისთვის. კარგი იყო რომ ეს ხარვეზი ესე ვთქვათ დაფიქსირდა, იმიტომ რომ მე თვითონაც გამოვტოვებდი ამ პრეზენტაციას და ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მივიღეთ იმ დიდი მონაცემების არსებობის შესახებ, რომელიც ნებისმიერ ბიზნეს თუ აკადემიურ სფეროს გამოადგებოდა საქმიანობის წარმოებისას. ყველას შეგიძლიათ რომ დაათვალიეროს ნებისმიერი მომხმარებლისთვის არის, შეიძლება ძალიან დეტალური კვლევები ვერ ნახოთ, მაგრამ თუ იქ ვერ ნახულობთ ქართულ კვლევებს, ესე იგი ან ჩვენი მეცნიერები არ პირთავენ კარგას და ზარმაცობენ, ან კვლევები არ აგვაქვს და იმიტომ ალბათ უფრო მეორე ხოლმე, ამიტომ მოგიწოდებ ყველას, ვისაც ინოვაციებთან და კვლევებთან გეკნებათ შავსთან დაკავშირებული, არ დაიზაროთ ყოველი აპირთული მონაცემი ევროპულ პორტალებში გვაახლოვებს ევროპასთან და ჩვენ ქვეყანას გასასვლელს აძლევს შავ ზღვაზე და თუ ამას რა მნიშვნელობა აქვს, დღეს ამას არ გავაგრძელებ უკვე. როგორ უნდა მოვიქცეთ მამუკა? მოკლედ, მანამდე სანამ ესე ვთქვათ, გავიყოფით ჯგუფებად, მინდა ვთქვა რომ ერთი რომ ეს ღონისძიება იწერება და თქვენ შემდგომ შეგეძლებათ ყველაფერი იხილოთ იმის შესახებ თუ რაც მოხდა ვიდეო ფაილში და ეს იქნება ატვირთული პროექტის ვებგვერდზე და მეორე ყველა პრეზენტაცია რა თქმა უნდა პრეზენტატორის და ავტორის ნებართვით ასევე იგეგმება რომ იქნას ატვირთული შესაბამისად თქვენი ინტერესიდან გამომდინარე შეგიძლიათ მიიღოთ უფრო დეტალური ინფორმაცია და შესაბამისად ასევე დაუკავშირდეთ ავტორებს სანამ დარჩა რამოდენიმე წამი და გადაგვთავენ ჩვენ პარალელურ სესიებზე მინდა კითხოთ ხო არ გაქვთ რაიმე კითხვა ან მამუკას მიერ ჩატარებული კონკრეტული პრეზენტაციიდან ან გასული პირველი ნაწილის პრეზენტაციებიდან რათა გამოვიყენოთ ეს შანსი და პაუზა და მივიღოთ ცოტა უფრო მეტი ინფორმაცია ატორ ამას აქვს ეთქვა. ვიცი დისკუსიის დროს ალბათ ვისაუბროთ ამაზე. ხო, ჩვენთვის ასე ამბობდა რომ სამ პროექტი რომელიც შავ თემებზე მუშაობს, რომელსაც ასეც ვიგებთ და გვიან. კარგით, უბრალოდ დისკუსიის დროს ალბათ ეს უფრო უკავია. კარგით. ნუ, როგორც ტექნიკური საკითხები ეხლა პარნახობს, მე ვფიქრობ, რომ დროის დაკარგვა მეტი აღარ შეგვიძლია, ესე ვთქვათ. აქედან გამომდინარე გთავაზობთ იმას, რომ მიუხედავად ჩვენი სხვადასხვა ინტერესისა, აღნიშნული 44 კაცის, ვინც აქ ვართ და ესე ვთქვათ, თქვენს მიერ გამოხატული სურვილისა, რომ ჩაწერილიყავით სხვადასხვა კონკრეტულ დისკუსიაზე, ალბათ ლოდინი ტექნიკური საკითხის გამართვისა უფრო მეტ დროს წაიღებ და ამიტომ გთავაზობთ მამუკა თქვენი ნაწილით დავიწყოთ რახან ასე ვთქვათ ისედაც რიგითობის მიხედვით დისკუსია ნომერი 1 იყავით და თქვენს პრეზენტატორებს ვთხოვოთ შესაბამისად ბატონ რამაზ მიქელაძეს ეს საკითხი ესე ვთქვათ გავიაროთ და დავძრათ ამიტომ მინდა ბოდიში მოგიხადოთ განსაკუთრებით დისკუსია ნომერი 2-ის წარმომადგენლებს, რომლებსაც ცოტა კიდე ლოდინი მოგიწევთ, რომ თქვენი პრეზენტაციები და სიტყვები წარადგინოთ და შემდგომ ჩვენ შევეცდებით, რომ გამოვყოთ დრო ცოტა უფრო მეტი დისკუსიისთვის. ერთადერთი თხოვნა მექნებოდა უბრალოდ ჩვენს პრეზენტატორებთან, თუ არის შესაძლებელი, რომ დაგეგმილი პრეზენტაცია და დრო გამოყოფილი ამ ყველაფრისთვის შეამციროთ იმისათვის, რომ დისკუსიისთვის დრო დაგვრჩეს საბოლოო ჯამში, დრო როგორც ახლა მატყობინებენ ჯერ კიდევ მიდის მუშაობა. თუ მანამდე ვამბობდით 7-დან 10 წუთამდე, ახლა ვთქვათ 5-დან 7 წუთამდე თუ არის შესაძლებელი. შევეცდებით ვნახოთ რა გამოგვია თუ არა და მესმის. რამდენადაც გამოვა, თუმცა ასევე ამ ეტაპზე ბოდიში გაწყვეტინეთ ეხლა მატყობინებენ რომ რამოდენიმე წამში გვექნება ბმული ჩატში, რომლის საშუალებითაც თქვენი სესია გადავა პირველ სადისკუსიო ნაწილში და ჩვენ დანარჩენები დავრჩებით ადგილზე. უბრალოდ გვინდა ალბათ რამოდენიმე წამი რომ ეს ბმული ვიხილოთ. Yes.
Dear all, I'm terribly, terribly sorry for this situation. There has been an obvious problem that I was not foreseeing, and Zoom has played by me. I am sharing here in the chat another link that please use it for the people who are joining the environment meeting, and I will join you in that other room. And here, that room, I have it open in parallel in another computer. ნომერი 1 დისკუსია ეს ბმული, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ, ის ადამიანები, ვინც შავი ზღვის გარემო დაბინძურების პრევენცია, საზღვაო ბიომრავალფეროვნობა, გეგმები და ინსტრუმენტები ამ სახელწოდების მქონე დისკუსიაში არიან მოხსენებლები თუ რეგისტრირებული, გთხოვთ ამ ბმულით გადახვიდეთ თქვენს სესიაში, ხოლო დანარჩენები, რომლებიც მცირე და საშუალო ბიზნესების და სტარტაპების მხარდაჭერას წარმოადგენენ და არიან პრეზენტატორები, დავრჩეთ ყოველგვარი ცვლილების გარეშე. I am really sorry. Can you see? Hi, yes. Hello. This is an environmental group. Barbara, it's okay. I think everyone understood the rules, so we just need, I think, 30 seconds more. კიდევ ერთხელ გავიმეორებ ყოველი შემთხვევისთვის მომხსენებლები და დამსწრეები, რომლებიც დისკუსია ნომერი 1-ის წევრები იყვნენ და არიან, რომელსაც ქვია შავი ზღვის გარემო დაბინძურების პრევენცია, საზღვაო ბიომრავალფეროვნება, გეგმები და ინსტრუმენტები, გთხოვთ აღნიშნული ბმულის საშუალებით, რომელიც არის მითითებული ჩატში, გადავიდნენ parallel დისკუსიაზე. უბრალოდ დააკლიკეთ დააჭირეთ ამ ბმულს, რომ მოხვდეთ თქვენს დისკუსიაზე. დანარჩენები, დისკუსია ნომერი 2-ის წარმომადგენლები, უბრალოდ არაფერს არ ვაკეთებთ და რამოდენიმე წამის განმავლობაში ველოდებით იმას, რომ პირველი დისკუსიის დამსწრეები გადავიდნენ თავიანთ ოთახებში. ხოთ გითხრათ თუ კიდევ გაუგებარია თქვენთვის ეს ინსტრუქცია და ვისთვის არის, ესე ვთქვათ, რაღაც კითხვები ღია დაგვისვით და კიდევ ერთხელ აღიხსნით როგორ მოიქცეთ. ბატონო მამუკა, მე რომელ იმაში ვარ? რომელ ბმულზე უნდა გადავიდე? მოდარ ჯიზიკაშვილი გასწრა. ბატონო და თქვენ უნდა დარჩეთ ჩვენთან ერთად. უბრალოდ არაფერი არ მოიმოქმედოთ, დიახ. კარგი, დიდი მადლობა. მადლობა ასევე. კარგით, მოკლედ მე ვფიქრობ, ვისაც გადასვლა სურდა, უკვე გადავიდნენ. შესაბამისად, ეს ნიშნავს იმას, რომ დაკარგული დროიდან გამომდინარე უნდა მოვახდინოთ, ესე ვთქვათ, შეწირვა ან ჩვენი პრეზენტაციების ხანგრძლივობის, ან დისკუსიის ხანგრძლივობის. აქედან გამომდინარე, გთავაზობთ ეს გადაწყვეტილება ერთად მივიღოთ, გამომსვლელები, რა თქმა უნდა დამეხმარონ ამაში და კონკრეტულად ამ შემთხვევაში გულისხმობ ქალბატონ ილზე ათანასოვას, ქალბატონ ქრისტინე ძიძიგურს და ბატონ ჯაბათ არიმანაშვილს. თუ არის შესაძლებელი თქვენი პრეზენტაციების ცოტათი კიდევ უფრო შემცირება, ანუ თუ თვლიდით 10 წუთში იქნება ეს იყოს შესაძლებელი 6-7 წუთში, მაშინ ეს ტაქტიკა იმუშავებს. კი, არ არის პრობლემა. 3 წუთამდე შევამცირებ, თუ საჭიროება მოიქცა. არა, ნუ მე 3 წუთამდე საერთოდ არაფრის თქოს არ შეიძლება. შეიძლება. მოგესალმებით და დაგემშვიდობებით.
კი ეგეც ბატონო. არ არის პრობლემა. კი თქვენ ბატონო. გითხარით და ისე შევამცირებთ რა. კარგით, მაშინ იმისათვის რომ დისკუსია ცოტა უფრო მეტხანს გაგრძელდეს, ალბათ კარგი იქნებოდა ამის გაკეთება. Dear Ilse, are you fine with the proposed option? I'm not sure that I understood. Okay, I thought you had the interpreter with you. Sorry. No problems. In order to shorten the presentation time of the presenters, I offer you to shorten your presentation as well. Shorten your presentation as well, Okay. if possible. Like, let's say Okay. 5 or 6 minutes. Okay, I will try. If Okay. it's fine, then we can begin, and not to lose the Okay. time and dedicate more time to the discussions. Okay. Okay, thank you. Okay, if Barbara can share the presentation because Yes, she will help yes, me. Here On you are. it. Here you are. Yeah. Okay, thank you. მოკლედ ვიწყებთ დრო რო არ დავკარგოთ ქალბატონი ილზე ათანასოვა ბულგარეთის საზღვაო კლასტერის წარმომადგენელი მოგვიყვება ცოტა უფრო მეც იმის შესახებ თუ რა მოხდა რეალურად და როგორ შედგა ევროკავშირის მეთევზეობის და საზღვაო საკითხთა საქმიანობის ფონდის გრანტის შესახებ თანამშრომლობა, რომელზეც მანამდე ბატონმა პროფესორმა უпростоრეთ მამუტმა გვესაუბრა და ქალბატონი ილზე ამ საკითხს განავრცობს, თუმცა რა თქმა უნდა კლასტერების როლის შესახებაც გვესაუბრება, რომელიც ბულგარეთის კლასტერების მაგალითით იქნება წარმოდგენილი. Dear Ilse, please, floor is yours. Okay, thank you. If Barbara can move to the next slide. Okay, thank you. Marine Coastal Bulgaria. This is a non-government organization involving SMEs, branch associations, chambers, educational institutions, and R&D organizations, covering a wide range of marine and maritime activities of the blue economy sectors in Bulgaria. We established the MCB, our organization, in 2007 as a bottom-up initiative of 7 companies. And nowadays, through branch associations and chambers, MCB has reached out of its activities to about 70% of the Bulgarian maritime economy. Our members operate in various areas of the maritime industry, such as shipping and island transport, ports, logistics and related services, shipbuilding and ship repair, education and training, R&D, ecology, and others. The next slide, please. MCB is a co-founder and member of management board of the Association of Business Clusters in Bulgaria, which supports cross-cluster collaboration of our members with companies clustered in mechatronics and IT. The MCB membership in the European network of maritime clusters extends the opportunities of our members to business collaboration, exchange, and liaison of good practices across the EU. Also, this is an opportunity for our members to follow latest policy trends and for us to take part in the blue economy policy discussions. Since the end of 2020, MCB was entrusted to act as national hub of the Black Sea Assistance Mechanism, supporting the implementation of the Black Sea Common Maritime Agenda. Working together with other Black Sea national hubs, we support the stakeholders, involving them in appropriate activities at national level through promotion of potential funding opportunities, identification of potential project ideas and suitable partners for common projects, facilitating their collaboration and matching, but most importantly, raising the visibility of potential project ideas at European and regional levels. As of the beginning of this year, MCB hosts the Enterprise Europe Network. The network has a wide portfolio of support services that help regional SMEs to innovative, go international, and become more competitive, sustainable, and resilient. This is the largest mass support network set up in the Commission that covers over 60 countries across the globe, all EU member states, and many more regions and countries on 5 continents.
The next slide, please. On this slide, you can see the key objectives of when we established our organization. This was the main word was the synergy and collaboration among the members for access to markets, technologies, and other opportunities, as well as resource sharing. Based on this, you can see the specified key objectives on the slide. Next slide, please. Ilse, please, just 1 more minute is left. I guess 1 minute and a half, maybe. Okay, you can see on the slide the more of our activities, the main of our pillars and activities. Always says there, and if you need, maybe next slide is important to see our challenges and opportunities, which was specified by our members in our midterm strategy. We can see the transforming business environment, the work of skilled personnel, and the need of holistic strategic framework for sustainable blue economy. And of course, we have the opportunities which we need, where we need to focus and to follow. These are the accelerated digitalization, introduction of advanced tech, exchange of good practices at sea basin and at regional level, the funding, investment opportunities, and the Common Maritime Agenda and support and its supporting initiatives mentioned before. As examples, we can mention the Bridge and Doors projects and the forthcoming 4BIS project. The activities of 4BIS could help SMEs and startups to improve their visibility and to attract potential public-private investors. These activities will contribute to development of a network, multi-stakeholder blue investment and innovation ecosystem in the Black Sea, which is the base for development of sustainable regional blue economy. The activities of 4BIS fully correspond with MCB vision that only together we can achieve more, and this vision is relevant to all national and regional levels. Thank you. This is in short. Thank you very much. Are questions available? Yeah, so we are continuing the discussion, so there might be questions at the end, but now I give the floor to Mrs. Christina Dziziguri. Christine, თუ შეიძლება თქვენი პრეზენტაცია, Christine Dziziguri წარმოადგენს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტს ხელმძღვანელის მოადგილე გახლავთ, Christine, რომელიც საზღვაო ტურიზმზე და ზოგადად ტურიზმის პოლიტიკაზე აჭარის რეგიონში გაგვესაუბრება. მოგესალმებით ყველას, იმედია კარგად გესმით ჩემი ხმა, ეხლა ვცდილობ. კი, კარგად ისმის Christine. თუ რაიმე პრობლემა იქნება, გითხარით და ჩვენ შევძლებთ რომ გავაზიაროთ. ვფიქრობ რომ არ უნდა იყოს პრობლემა. მგონი ხედავთ ხო უკვე ჩემს პრეზენტაციას? კი, ყველაფერი ჩანს. შესანიშნავი, ვინაიდან თქვენ ახსენეთ ბევრჯერ რომ ძალიან ცოტა დრო გვაქვს, შევეცდები რაც შეიძლება მალე მოგაწოდოთ. მადლობელი გახჩებით რა თქმა უნდა და უპასრავად ჩვენს მიერ გამოწვეული პრობლემის გამო. რა თქმა უნდა არის პრობლემა ტურიზმის კონტრიბუციის შესახებ ლურჯ ეკონომიკაში. მე როგორც ვიცი, ინგლისურად უნდა გავაკეთე პრეზენტაცია, შესაბამისად ინგლისურად მაქვს მომზადებული, თუმცა როგორც მეტყვით, შემიძლია ინგლისურად გავაკეთო, თუმცა სასურველი იქნება მთავარი ტოპიკები. კი, სასურველი იქნებოდა თუ ისედაც შემცირება გვიწევს ყველაფრის, ქართულად ვერ, ანუ შეიძლება პრეზენტაცია იყოს ინგლისურ ენაზე, თავად სლაიდები, მაგრამ თუ ქართულად, ესე ვთქვათ, შემომცირედით ამ ყველაფერს და ქართულად ვიტყვით, უფრო კარგი იქნებოდა. თუმცა, როგორც ესე ვთქვათ, მოგეხერხებათ, როგორც იყავით მზად. ამის პრობლემასაც ვერ ხედავ, იმიტომ რომ თარჯიმანი ჩვენთან ერთად არის. Hello everyone, of course. I'm representing the Department of Tourism and Resorts of Achara region.
ქრისტინე ბოდიშვილი coastal region of Georgia. გაგაწყვეტინებ ორი წუთით. უბრალოდ მინდა დავწმუნდე იმაში, რომ დანარჩენი საზოგადოება, რომლებიც იყენებენ თარგმნას, ახერხებენ თუ არა ამას ტექნიკურად. ნამდვილად ხო არის თქვენთვის ხელმისაწვდომი ბატონებო და ხალბატონებო. კი ბატონო. ეს ყველაფერი. კარგით, გავაგრძელოთ მაშინ. თუ რაიმე პრობლემა შეგექმნათ და ვერ მიაგენით აღნიშნულ ღილაკებს ან გადართვის შესაძლებლობას თარჯმანთან მიმართებაში, თქო შეგვატყობინოთ. ქრისტინე, უკაცრავად კიდევ ერთხელ. არ არის პრობლემა, ეხლა ვცდილობ. ხედავთ თუ არა ისევ ჩემს ეკრანს? კი, ჩანს ყველაფერი. ყველაფერი ჩანს, შესანიშნავი. მაშინ გავაგრძელებ, რაც შეიძლება მალე. მოგეხსენებათ, აჭარის რეგიონი, რა თქმა უნდა, საზღვაო საკურორტო ზონაა და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ბოლო რამოდენიმე წელია, 4-5 წელია უკვე აჭარას ბრენდავთ საერთაშორისო მასშტაბით, როგორც 4 სეზონის მქონე მიმართულების ტურისტული tourism destination. ამ შემთხვევაში მაინც უნდა ითქვას, რომ ზღვა არის ის ყველაზე მთავარი წამყვანი drive force ტურიზმისთვის, რის გამოც ჩამოდიან სწორედ ძალიან ვიზიტორები საერთაშორისო. აქ მე ჩამოთვლილი მაქვს ორი მთავარი მიმართულება ტურიზმისა, როგორც ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა maritime tourism და coastline tourism და ჩვენ როგორც საზღვაო საკურორტო ზონა, ასევე თვითონ water based tourism, რასაც ქვია კონკრეტულად წყლის გამოყენებით ტურიზმის სფეროში, აჭარა წარმოადგენს ორივე მიმართულებას, როგორც ჩვეულებრივი დასასვენებელი მზის აბაზანების მისაღებად თუ თვითონ წყალში ცურვა, იახტები, ბოუთინგი, ასე შემდეგ, რაც შეიძლება იყოს წყალთან დაკავშირებული და სპორტულ აქტივობებთან. მინდა ძალიან კარგი ინფორმაცია მოგაწოდოთ 2021 წლის ივლისის თვეში აჭარამ კოლხეთის დაბლობთან ერთად, რა თქმა უნდა, მიიღო UNESCO-ს მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის, როგორც ბუნებრივი კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი და ამ 4 პარკიდან 3 აჭარაში მდებარეობს, მტირალა, ქობულეთის დაცული ტერიტორიები და კინტრიში. მე ამ შემთხვევაში სიმწვანეზე იმიტომ გავაკეთე აქცენტი, როგორც site tourism, მოგეხსენებათ, რომ ეს სიმწვანე სწორედ განპირობებულია შავი ზღვის კლიმატური ჰავით, რაც ასევე იზიდავს ზღვისთვის ჩამოსულ ტურისტებს ჩვენს რეგიონში. აქ მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო coastal and maritime tourism. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ულამაზესი სანაპირო სწორედ რომ თვითონ სანაპირო ზოლი, როგორც ახლა ვახსენე, სიმწვანე და ბუნება, ეს არის ის მთავარი მამოძრავებელი, რაც რის გამოც ესე ვთქვათ, საერთაშორისო ვიზიტორები ჩამოდიან ჩვენს რეგიონში. ამ შემთხვევაში, ესე ვთქვათ, სასტუმროები და guest house-ები, განთავსების ადგილები ბოლო მონაცემებით 21 წლის მონაცემებით არის 401 და თვითონ საწოლი ადგილები არის 23569. როგორც ხედავთ, განსაკუთრებით ძალიან გაზრდილია ციფრები. რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ ძალიან დიდი ზეწოლა განიცადა პანდემიის გამო ტურიზმმა, თუმცა მაინც პოზიტიური და პროგრესული ციფრები გვაქვს ამ მიმართულებითაც. რაც შეეხება რესტორნებს, გვაქვს წარმოდგენილი 424 რესტორანი მთელი აჭარის მასშტაბით და რესტორნებში თვითონ ადგილი ადამიანებისა განკუთვნილია 40250 ადამიანისთვის. აქ მინდა ტურიზმისგან შემოსულ ბრუნვაზე გავამახვილო კიდევ თქვენი ყურადღება. ეს არის მილიონ ლარში 2018, 2019 და 2020 წლები. ამ შემთხვევაში ასევე სტატისტიკას ვხედავთ, ეს არის 2019 და 2021 წლების აჭარის ადმინისტრაციული საზღვრის კვეთის მონაცემები. 2019 წელს ჩვენ მქონდა რეკორდული ციფრი ტურიზმის, ეს იყო 1.600.000 ადამიანზე მეტი, ხოლო 2020 წელს მოგეხსენებათ, თითქმის არ განვიხილავს ტურიზმის სფეროში სამწუხაროდ გასაგები მიზეზების გამო და 2001 წელს დაახლოებით 9 მილიონი ადამიანი შემოვიდა აჭარის საზღვრიდან, საერთაშორისო ვიზიტორი და თუმცა 2022 წელს რა თქმა უნდა ველოდებით ძალიან გაზრდილ ციფრებს. ქვემოთ თქვენ იხილავთ maritime season 2000 საზღვაო სეზონს 2018, 19, 20 და 21 წლები.
ეს არის ადამიანების რაოდენობა, რომელიც კონკრეტულად ივლისის და აგვისტოს თვეში ჩამოვიდნენ საზღვაო საკურორტო მიზნებისთვის. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი მოგეხსენებათ არის ორგანიზაცია, რომელიც ახდენს საერთაშორისო პოზიციონირებას აჭარის ტურისტული პოტენციალის. შესაბამისად, ჩვენ დებულებით და თქმა უნდა კანონით გათვალისწინებული გვაქვს 18 სამიზნე ქვეყანა, სადაც ოფიციალურად ვანაწილებთ ჩვენს ბიუჯეტს, რათა მოვახდინოთ ჩვენი რეგიონის პოპულარიზაცია და ხედავთ აქ ჩამონაცვლო ქვეყნებს, როგორც არის დასავლეთის ევროპის ქვეყნები, რა თქმა უნდა, ასევე აღმოსავლეთის და შუა აზიის და აზიის ქვეყნები. ეს არის 18 სამიზნე ქვეყანა. აქ ბრენდებით, ალბათ ლოგოებით მარტივად მიხვდებით, ეს არის საერთო ტურიზმის დეპარტამენტი რამოდენიმე მარკეტინგულ აქტივობებს იყენებს და მარკეტინგულ ხერხებს, რათა სწორი პოზიციონირება მოახდინოს ჩვენი ტურისტული პროდუქტების. ჩვენ თანამშრომლობთ როგორც BBC, CNN, Airbnb, Lonely Planet, TripAdvisor, YouTube, National Geographic. Any of those are the large platforms, of course, but starting from the large platforms, ended with a very targeted audience choice. We collaborate with all of them, of course, and in the post-pandemic reality, we are all of us, of course, trying to restart the tourism in the most right way possible. ასევე მოდიშვიხდი ერთი წუთი ალბათ უნდა გთხოვოთ. საერთაშორისო რატომ ვამახვილებ ყურადღებას საერთაშორისო მედიაზე? იმიტომ რომ სწორედ მოგეხსენებათ, რომ ტურისტებისათვის საკომუნიკაციო ენა არის სწორედ ინფორმაციის მიწოდება, ხომ ესეა. შესაბამისად, ეს არის უმთავრესი, რაც ვიგულისხმობ მარკეტინგული აქტივობები და მეორე ასევე უმთავრესი, რასაც ტურიზმის დეპარტამენტი აკეთებს, ეს არის სერვისის განვითარება და მხარდაჭერა SME-s, ანუ small and გულისხმობ მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერა. გულისხმობ პირველ რიგში ინოვაციებს, დიჯიტალიზაციებს, თქვენს სწორედ ამ პრეზენტაციაში სწორედ ეს მიმართულებაა და ინვესტიციები. თუ შეიძლება ორი სიტყვით ვიტყვი, ინოვაციებში ჩვენ გულისხმობთ ტურიზმის დეპარტამენტი აქტიურად ახორციელებს ტრენინგებს, მათ შორის ინგლისურ ენასაც კი ვასწავლით, ადგილობრივ private sector-ს, კერძო სექტორს, ასე ვთქვათ, ჩამოყავს ჩეფები, ჩამოყავს სპეციალისტები ტურიზმის სფეროში, რომ მათ იდეალურად მოახდინონ ადაპტირება და სწორი პოზიციონირება მათი ტურისტული პროდუქტების თუ განთავსების ობიექტების. Digitalization-ზე მინდა ერთი სიტყვა ვახსენოთ, ჩვენ ახლა ტურიზმის დეპარტამენტში ვაკეთებთ visitbatumi.com. ეს არის ახალი ვებგვერდი, შეიძლება ითქვას განახლებული ვებგვერდი, რომელიც იქნება რეგიონის საერთაშორისო საიმიჯო პლატფორმა, სადაც ამომწურავ ინფორმაციას მიიღებს ნებისმიერი ადამიანი, ჩვენი ქვეყნის მოქალაქე, საერთაშორისო ვიზიტორი და დამეთანხმებით ალბათ ყველა, რომ მით უმეტეს პოსტპანდემიის პერიოდში, რომ future of tourism is digital, შესაბამისად ჩვენც აქტიურად მივყვებით ამ საერთაშორისო სტანდარტებს ფეხდაფეხ და ინვესტიციების განხორციელებასაც შეეხება, რა თქმა უნდა, ეს უმთავრესია ჩვენთვის, როგორც უსაფრთხო ქვეყანა და ტურიზმის სფეროში მოგეხსენებათ აჭარაში საკმაოდ მძლავრია ინვესტიციების რაოდენობა. ორი სიტყვით შევეხები საქართველოს ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულებას, მოგეხსენებათ, რომ ტურიზმის მუხლი არის ცალკე გამოყოფილი და ჩვენ ზედმიწევნით მივყვებით და იმპლემენტაციას ვაკეთებთ ყველა ამ დირექტივების, რაც არის გათვალისწინებული ასოცირების ხელშეკრულებით. რაც შეეხება supporting the blue economy, რა თქმა უნდა, მხარს უჭერთ ჩვენ ლურჯი ეკონომიკის განვითარებას, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია responsible tourism, ანუ პასუხისმგებლიანი ტურიზმის ესე ვთქვათ პოპულარიზაცია და ყურადღების მიქცევა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ დიდი რაოდენობით ტურისტების ჩამოსვლა რეგიონში, რა თქმა უნდა, დაკავშირებულია ბევრ სხვა პრობლემებთან. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის პრიორიტეტულია, რომ თითოეულმა ტურისტმაც, ასე ვთქვათ, ბუნების პატივისცემის შესაბამისად მოიქცეს და ასე რომ ვთქვათ, ყველამ გავიგოთ ის საკითხი, დედამიწა ზოგადად ჩვენი სახლია. ასევე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია blue economy-ის ფარგლებში თვითონ ინფორმაციის მიწოდება, განათლების მიწოდება და ინოვაციების დანერგვა, რაც არის საერთაშორისო ძალიან კარგად
აპრობირებული უკვე და მაქსიმალურად შემოვიტანოთ ეს საერთაშორისო და ევროპული სტანდარტები ჩვენი ქვეყნის ტურიზმის განვითარებაში და ბუნებრივია sustainable blue economy, sustainability არის ეს მდგრადობა ყველაზე მნიშვნელოვანი მით უმეტეს ტურიზმის სფეროში, როდესაც შესაძლოა რომ ეს დარგი გახდეს კიდევ და კიდევ დასაყრდენი, კიდევ და კიდევ მდგრადი და მოგეხსენებათ, რამდენად დიდი წილი აქვს ტურიზმის სფეროს, ზოგადად ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში. ვამთავრებ ბატონო მამუკა. შევძლებთ ამ სლაიდზე გაჩერებას. და იმიტომ რომ ამოწურავი იყო ნამდვილად ვამთავრებ. ერთადერთ სიტყვას ვიტყვი, რა თქმა უნდა, ჩვენი გამოწვევა დღეს შავი ზღვის აუზში მოგეხსენებათ, დღევანდელი პრობლემა არის ომი სამწუხაროდ, რაც ძალიან დიდ გავლენას ახდენს ტურიზმზე, თუმცა ჩვენ ყველაფერს რა თქმა უნდა უყურებთ ძალიან მომავლის პერსპექტივით და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ იყოს მშვიდობა, თავისუფლება და დავაბრუნოთ ჩვენს რეგიონში კრუიზი. ასევე არის ბულვარის განვითარების ზოგადად მთლიანად ბულვარის განვითარების სტრატეგია და ეს 2025 წლისთვის იქნება მზად და ასევე განვითარდეს ბათუმის იახტკლუბი, რომელიც ძალიან ასე ვთქვათ მაღალმხარჯველიან უნარიან ტურისტების მოზიდვას განახორციელებს და ბოლო სლაიდია, მინდა კარგი ინფორმაციაც ასევე გითხრათ ყველას, რომ 2019-2020 და 2021 წლებში 3 ჯერ მსოფლიო ტურიზმის დაჯილდოების მიერ ბათუმმა მიიღო ყველაზე პრესტიჟული ჯილდო, რაც არის ევროპის ყველაზე სწრაფად მზარდი ტურისტული მიმართულება 2020 წელს მივიღეთ უსაფრთხო ევროპის ყველაზე უსაფრთხო მიმართულება და სწორედ რამოდენიმე დღის წინ ყაზახეთში ბევრ ჯილდოებთან ერთად მე გამოვყავი 3 უახლესი და მთავარი არის best of best საუკეთესო მიმართულება ბათუმი ეხლა მივიღეთ ეს ჩვენ ყაზახეთში 2020 საგებია ძალიან კარგი ქრისტინე ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის მადლობა ყურადღებისთვის დათმობილი დროისთვის პირველ რიგში და პირიქით და მოკლედ ბევრი დრო ვერ დავყარგოთ ჯაბას გადავცემ სიტყვას ჯაბა გთხოვთ მოგესალმებით ეხლა ეს პრეზენტაცია ტექნიკური ხასიათის არის, დროც არ გვაქვს, ამიტომ რაღაც მიმოხილვით სახით კი ბატონო. ვწები რომ აი ვისაუბრო ყველაფერზე. ესე იგი, აი მნიშვნელოვანია აი დღევანდელი გამოსვლელების პრეზენტაციები, რაც ვიხილი, არის ყველა მაღალი დონის პრეზენტაციები. და ყველა საკითხი, რაც აღნიშნული იყო, არის მნიშვნელოვანესი. არა მარტო საქართველოს განვითარებისთვის, არამედ მთლიანი რეგიონის განვითარებისთვის, მაგრამ აღნიშნული მაღალი დონის პრეზენტაციები რამდენად გარდაიქმნება ეროვნულ სამოქმედო გეგმებში. აი ეგეც საკმაოდ მნიშვნელოვანი კომპონენტია, იმიტომ რომ ეხლა შარშა მქონდა თუ არ ვცდები, მეც ვიყავი მონაწილე ერთ-ერთი კონფერენციის ან ფორუმის, რაც გამართული იყო და იქ საუბარი მქონდა რამოდენიმე საკითხი მქონდა მე მათ შორის დასმული, მაგრამ იმის შემდეგ რეალურად არანაირი დისკუსია, მოქმედება, საერთოდ არაფერი არ მოყოლია ამ ყველაფერს და ამიტომ თავიდანვე დავსვი ეს რამდენად ეს საკითხები რაც დაისმება, რამდენად გარდაიქმნება სამუშაო პროცესებში. ესენი თუ უბრალოდ აქ საუბრობს ადამიანები გარკვეულ საკითხებზე, პრობლემებზე და რამდენად მოყვება ამას შემდგომ ქმედებები. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი, თორე სხვა მხრივ ეს ალბათ კითხვა იყო, ხო, ჯაბა, თუ დიახ, ფაქტიურად კითხვის რეჟიმში ხო, იმიტომ რომ ახლა სამწუთში ჩვენ ვერ ვისაუბრებთ აბრეშუმის გზის გაციფრულებაზე, ვერ ვისაუბრებთ იმ პრობლემებზე, რაც რეალურად დერეფანს ჩვენს ქვეყნებს, ამ დერეფნის ქვეყნებს აქვს წლების, ეს არ არის ახლა გუშინდელი პრობლემა, ეს არის მინიმუმ ბოლო 100 წლის პრობლემა, რის წინაშეც ჩვენ გავართ. აი მინიმუმ 70 წელი ჩვენს ქვეყანას ფაქტიურად არ ქონდა იმის საშუალება, რომ გადაწყვეტილებები მიიღო გასაბჭოების შემდეგ, ეხლა ბოლო 30 წელია და ჩვენს საქართველოზე გამავალი დერეფნის ქვეყნები, ყაზახეთი, აზერბაიჯანი, ამ ქვეყნებმა ვერ გააცნობიერეს რა არის დამოუკიდებლობა, ვერ გააცნობიერეს თანამშრომლობის მნიშვნელობა. ეს თითოეული ქვეყანა
თვით ოპტიმიზაციაზეა გადართული. ყველა ფიქრობს თავის ქვეყანაში განავითაროს რაღაცა ცენტრი, ჰაბი, ისა და ესენი ეს ჩვენი ქვეყნები, დერეფნის ქვეყნები. დღემდე არ ფიქრობენ იმაზე, რომ თანამშრომლობის გარეშე, მეგობრობის გარეშე, ამ საერთო პრინციპების, განვითარების პრინციპებზე შეთანხმების გარეშე ჩვენ ვერანაირ წარმატებას ვერ მივახსენებთ და ეს ასეთი კონფერენციები, რამდენი კონფერენციაში მიმიღია მონაწილეობა ბოლო 10 წლის მანძილზე. ძალიან ბევრში, ძალიან ბევრი პრობლემა დასმულა, საკითხი დასმულა, მაგრამ რეალურად ამ მაღალი დონის პრეზენტაციებს, რაც ჩვენ ვიხილეთ წლების მანძილზე, ეროვნული, აი სამოქმედო გეგმების დონეზე ეს არ ჩაშლილა, მე სიმართლე გითხრა არ მინახავს. არც ერთი ის აი ადამიანმა ეხა ნოდარ ძიძიკაშვილმა დღეს აღნიშნა, ეს არის მომავლის საკითხი, რასაც თქვათ გერმანიაში უკვე სპეციალური ქარხნები კეთდება წყალბადთან დაკავშირებით. და ეს არის რეალური ხელშესახები თემა, რომელიც უნდა იყოს მომავალზე ორიენტირებული. აი დორსის გამოსვლელი მამუკა გვილავა. ესენი ყველა სამეცნიერო კვლევების გარეშე ამ სამუშაოების ჩატარების გარეშე რა განვითარებაზე გვაქვს ჩვენ საუბარი. და ეს პრეზენტაციები, ეს მაღალი დონის პრეზენტაციებს ვინ გადააქმნის ეროვნულ სამოქმედო გეგმაში შემდეგ? ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი? ან აქამდე თუ კეთდებოდა ეს ყველაფერი, რატო არ გადაიქმნა? მე უამრავი საკითხი მქონდა დასმული წყლის ექსპორტზე, სანაოსნო დარგის განვითარებაზე, სატრანსპორტო ინდუსტრიის განვითარებაზე, აი ძალიან ბევრი საკითხები და ადამიანთა რომ ვიწყებდი საუბარს წლების მანძილზე. ეკონომიკის სამინისტრო იქნებოდა თუ სხვა ნებისმიერი სამინისტრო, ძალიან მოკლე პერიოდის მერე ის ადამიანი ტოვებდა თანამდებობას და მოსაუბრი არ ყავდა და ის გეგმები, ის პროექტები თუ პირველი პირისგან არ მოხდა ამ სტრატეგიის გაწერა და თუ პირველმა პირმა არ დაუსვა საკითხი, რომ ეს არის ჩვენი ეროვნული განვითარების ხედვა და თითოეული სამსახური, თითოეული დეპარტამენტი თუ ვინც იქნება, თქვენ ხართ ვალდებული პასუხისმგებელი, რომ გარკვეულ დროის ფარგლებში შეასრულოთ ეს ჩვენი სამოქმედო გეგმა. თუ ეს ასეთი რაიმე არ დაისახა, ის თანამდებობის პირები დღეს არიან, ხვალ არ არიან და ეს საუბარი საუბრად რჩება. რეალურად ჩვენ ამას ვერ ვახორციელებთ, განვითარებაზე ვერ ვფიქრობთ. და თუ განვითარებაზე ვერ ეს ვფიქრობთ, გასაგებია, ანუ კარგი იქნება, რომ რაც დაგვჭა ეხლა დრო, რაღაცა მიუხედავად იმისა, რომ მესმის, რომ აბსურდულია კონკრეტულ საკითხებზე სიღრმეში შევიდეთ და შენი გულის ტკივილიც მესმის თავისთავად, უბრალოდ კარგი იქნება თუ ერთი კონკრეტული საკითხი შენი პრეზენტაციიდან კიდევ ერთხელ წამოგვეწია წინ, მიუხედავად იმისა, რომ მესმის, რომ შეიძლება ბევრი ადამიანი იყო ამ პრეზენტაციაში. ერთ მაგალითს მოგიყვანთ მე, ეს სლაიდები როგორ უნდა გადართეთ, აბა კიდე სლაიდები. კიდე გადართეთ. კიდე გადართეთ აბა და გეტყვით რომელზე გაჩერდეთ. ირთვება სლაიდები თუ მე ვერ ხედავ? კი, კიდე გადართეთ აბა ერთხელ. კიდე აი ეს ამ სლაიდზე გავაჩეროთ. The previous one please. ეს არა, ამის შემდეგ. აი ეს არის მაგალითად ჩვენი დერეფანი რო ავიღოთ. ეხლა აბრეშუმის გზის დერეფანზე მიდის აქტიური მსჯელობა, ხო? ანუ ეს დერეფანი საქართველოზე რაც გაივლის სხვადასხვა სახელი ქვია, ტრანსკასპიური მარშრუტი, შუა დერეფანი. ანუ ეს არის დერეფანი, რომელიც თავის დროზე იყო აბრეშუმის გზა, როცა საზღვაო ინდუსტრია არ იყო განვითარებული. იმ პერიოდში ერქვა აბრეშუმის გზა და გადაზიდვა ხდებოდა ცხოველების მეშვეობით. და ჩვენ ისტორიული პრეცედენტები გვაქვს საქართველოში მე-12 საუკუნის დავით აღმაშენებლის მიერ, როდესაც ხდებოდა ამ აბრეშუმის გზის მონაწილეებისთვის სპეციალური პირობების შექმნა, რომ ამ ადამიანებს შეძლებოდათ აი ტრანსპორტირების ისე უსაფრთხოდ განხორციელება, რომ საქართველო გამხდარიყო ამ აბრეშუმის გზის მონაწილე ქვეყნებში საინტერესო.
ჩვენ აი დღესაც აზერბაიჯანის ტერიტორიაზე ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა არის ეძახიან აზერბაიჯანში ქარვან-სარაი. ანუ ქარვან-სარაიც იგივე კონცეფცია იყო. უძველეს პერიოდში, როცა ეს ქარავნებით გადაზიდვის დროს ხდებოდა ამ მოვაჭრეების, სატრანსპორტო კომპანიების მოსვენება, მათთვის ხელშეწყობა, რომ ეს ტვირთების შეფერხების გარეშე ევლოთ, მაგრამ აი დღეს 21 საუკუნეში ვართ ჩვენ და ის მე-12 საუკუნის კონცეფციები რაც იყო, დღეს საერთოდ მე ვფიქრობ, რომ არ არის იმ დონეზე მნიშვნელოვანი გამხდარი, იმიტომ რომ ჩვენი კონკურენტი დერეფანი ახლა რუსეთის გავლით ძირითადად აი თითქმის 95%-ზე უფრო მეტს აღნიშნული ტვირთებისას ატარებდა რუსეთი. და მუდმივად იყო საუბარი ამ ჩვენზე გამავალი დერეფნის მნიშვნელობაზე, შუა დერეფნის მნიშვნელობაზე. მაგრამ ამ საუბრების გარდა არაფერი არ მოყოლია ამას, არც ინფრასტრუქტურული განვითარება, არც თანამშრომლობის განვითარება, არც აი რეალურად რა გამოდის ჟაბა, ანუ თავარი აქტორი ამ შემთხვევაში უნდა იყოს სახელმწიფო, ხო, როგორც ხდებია ამ საუბრიდან. არა მარტო სახელმწიფო, საქართველო აქ დამოუკიდებლად ვერაფერს. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ აზერბაიჯანი კოოპერაცია წავახალისოთ? ხო, ანუ აქ მნიშვნელოვანი არის, ხო ხედავთ, აი რამდენი ქვეყანა არის დაკავშირებული, ხო? აქ არ არის მარტო საქართველოზე საუბარი, ან აზერბაიჯანზე, ან ყაზახეთზე. აქ ამ ქვეყნებს შექმნილი აქვს თანამშრომლობის რაღაც პლატფორმები, მაგრამ ეს თანამშრომლობის პლატფორმა რეალური უნდა იყოს და არა მარტო ესეთი high level presentation-ები, რომ რაღაცა გავაკეთეთ. კი, კარგია ეს ინიციატივა, მაგრამ სამოქმედო დონეზე რა კეთდება? აი რამდენად თანამშრომლობს ეს ქვეყნები, ის პრობლემები, რაც მათ წინაშე არის, რომ რეგულარულ სახაზო მიმოსვლის პრობლემაზე ვსაუბრობთ, ბოლო რამდენი 5 წელზე მეტია. რომ საქართველოში კი ჩამოვიდა ეს ტვირთი, მაგრამ ეს ტვირთი რომ რუმინეთში მივაწოდოთ, არ არის საბორნე ხაზები განვითარებული. ეს ჩინეთთანაც უნდა მომხდარიყო ამაზე საუბარი, იმიტომ რომ როცა დივერსიფიკაცია არ ხდება, როცა ერთ კალათაში ხდება ამ ყველა კვერცხის ჩაწყობა, აი ეს კალათი გატყდა ახლა. რუსეთისზე გამავალი კალათი გატყდა, დაიმტრა ყველა კვერცხი. საწაიღონ ახლა ეს ტვირთი, აი ახლა დაიწყო ამაზე ფიქრი. რომ საქართველო, აზერბაიჯანი, ყაზახეთი უკვე მნიშვნელოვანი გახდა. რომ ეს შუა დერეფნით შეიძლება ამ ეტაპზე მხოლოდ ამის გატარება, მაგრამ ეს წლები რომ დავკარგეთ, არც ინფრასტრუქტურაზე გვიმუშავია სათანადოდ, არც დიჯიტალიზაციაზე გვიმუშავია სათანადოდ, არაფერზე რო არ გვიმუშავია და აი ახლა მოუმზადებელი ხდებით ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, უკვე პრობლემას წარმოადგენს ჩვენთვის, იმიტომ რომ იმ განვითარებას, იმ შესაძლებლობებს, რაც ამ გეოპოლიტიკამ შექმნა, რაც რუსეთის ფედერაციის მიმართ სანქციების დაწესებამ შექმნა, ჩვენ ვერ ვიყენებთ ამას. ეს პრეზენტაცია ახლა რაც თქვენ გაჩვენეთ, ეს არის 2017 წლიდან საუბრობდით ჩვენ ამ პრობლემებზე და ეს პრობლემები რაც აქ მიწერია, ხო ეს 5 წლის შემდეგაც იგივე პრობლემების წინაშე ვართ ჩვენ. რაიმე კი არ შეცვლილა. არაფერი არ შეცვლილა საერთოდ. აი ვინ არის ამაზე ახლა პასუხისგებელი, რომ ეს აი ვერ მოხერხდა ამის გარდაქმნა და ჩვენი მომზადება საერთაშორისო გამოწვევების საპასუხოდ. ვინ იქნება ამაზე პასუხისგებლობას, ვინ აიღებს? გასაგებია, ნუ ამაზე პასუხის გაცემა რთულია, თუმცა კიდე ერთ ფაქტს შესაძლებელია. მამუკა, აი თქვენს ამ მომიწვიეთ შარშან მაისში თუ არ ვცდები. კი ბატონო. ხო, ფორუმი იყო თუ რაღაც ასეთი სახის შეკრება იყო და იქ ვისაუბრე შარშან, რომ რუსეთში, აი ხო არის საუბარი არის, რომ ჩვენ უნდა დავიცვათ ეკოლოგია შავი ზღვის, ჩვენ უნდა ვიფიქროთ ამ უსაფრთხოების უზრუნველყოფაზე და ასე შემდეგ. შარშან ერთ-ერთი სლაიდი ჩემს პრეზენტაციაში იყო საუბარი იმაზე, რომ რუსეთში კავკაზის პორტის გარეთ OPL-ის ეწოდება რა, off port limits, ანუ ფაქტიურად შავი ზღვის ნეიტრალურ წყლებში განთავსებული არის რუსეთის მიერ კონტროლირებადი მცურავი სათავსები, რომლებიც არ კონტროლირდება არც ეკოლოგიური სამსახურების მიერ, არავის მიერ და ჩვენ შავი ზღვის ქვეყნებს გვაქვს რეალური შანსი ამ ყველაფრის იურისდიქციაში მოქცევის. ის უკონტროლო მცურავი სათავსები, რომლებიც რუსეთში იყო განთავსებული და სადაც ხდებოდა ნავთობისა და ნავთობპროდუქტების გადატვირთვა უკონტროლოდ. ჩვენ შეგვეძლო ამის
იურისდიქციის შექმნა. უმარტივესია, ეს ყველაფერი დაწერილია, არაფერი ახლის გამოგონება არ ჭირდება. ჩვენ შეგვიძლია ჩამოვწეროთ კანონმდებლობა, რა მოთხოვნებია ამისთვის, რა უნდა გაკეთდეს და ჩვეულებრივად, აი ხო საუბრობთ ლურჯი ეკონომიკა, აი მთელი ამ პრეზენტაციების მანძილზე მესმის ლურჯი ეკონომიკა. ხო, ანუ ლურჯი ეკონომიკა რეალურად რა არის? ლურჯი ეკონომიკა არის ჩვენი საზღვაო სივრცის ამ რესურსების ოპტიმალური გამოყენება ეკონომიკური განვითარებისთვის და ჩვენ ტერიტორიულ წყლებს, ჩვენ საბაჟო კონტროლის ზონას, 12 მილიან ზონას, რამდენად ვიყენებთ ამ ეკონომიკური კი ლურჯი ეკონომიკას საუბრობთ. აი ძალიან ბევრი მომხსენებელი ახსენებს ლურჯ ეკონომიკას, მაგრამ ამ ლურჯი ეკონომიკის უკან რო დგას ჩვენი ტერიტორიული წყლების, ჩვენი რესურსების ოპტიმალური გამოყენება ეკონომიკური განვითარებისთვის, ეს აი ვინ საუბრობს, აი რა კონკრეტული მაგალითები გვაქვს ჩვენ, რომ ჩვენს ტერიტორიულ წყლებს ვიყენებთ ეკონომიკური განვითარებისთვის და დოვლათის შექმნისთვის, რომელ დოვლათსაც შემდგომ ვანაწილებთ საზოგადოებაზე. აი რა კონკრეტული ფაქტი გვაქვს ამის? გარდა იმისა, რომ ამაზე უნდა ვისაუბროთ, ანუ სწორედ ჩვენი შეხვედრის არსი არის ის, რომ ეს საკითხები, რომელიც შეიძლება არაერთხელ დასმულა და ისევ ღიად რჩება, კიდევ იქნას ესე ვთქვათ ხაზგასმული და იმ ადამიანების მიერ, რომელმაც ეს იციან და შენ ხარ ამ საქმის პროფესიონალი, ამაზე ვისაუბროთ, რაც შეიძლება მეტი და უფრო მეტ ადამიანს მივაწვინოთ. კი, საუბრობთ 7 წელია თუ 10 წელია ამაზე ვისაუბრობთ. კი, 20 წელია მე საუბრის გაჩერებაც ამ საზღვაო სფეროში ახლა ასაკით არ ვარ დიდი, 40 წლის ვარ, მაგრამ 20 წელია ვარ საზღვაო სფეროში და ყველაფერი საკუთარ თავზე მაქვს გამოცდილი, ძალიან მრავალფეროვნად ამ ჩვენი ლურჯი ეკონომიკის განვითარებასთან დაკავშირებით, მაგრამ რეალური განვითარება თუ გვინდა, ეს ყველაფერი, ეს მაღალი დონის პრეზენტაციები უნდა გარდაიქმნას ეროვნულ სამოქმედო გეგმად. თუ ეროვნულ სამოქმედო გეგმად ეს მაღალი დონის პრეზენტაციები არ გარდაიქმნება და თითეული ადამიანისთვის დარგის მონაწილისათვის არ გახდება ხელშესახები, ჩვენ საუბარს აზრი ეკარგება საერთოდ, ანუ რატო საუბრობთ მაშინ, თუ ამას არ მოყვება კონკრეტული მაგალითები. ხო, შარშან ვისაუბრეთ რუსეთის მცურავ სათავსებზე, წელს იგივე პრობლემის წინაშე ვდგავარ ჩვენ, მაგრამ წელს უკვე რუსეთში სანქციებია დაწესებული, ამ მცურავმა სათავსებმა არ იციან სად წავიდნენ და ვერც ჩვენ ვერ მივიღებთ. თუ წესიერი ადამიანია და თუ არასანქცირებული ტვირთია, იმიტომ რომ ამის კანონმდებლობა ჩვენ არ გვაქვს. წლებია 2015 წლის მერე მაგაზე ვსაუბრობდით, რომ მნიშვნელოვანია ეს. ბატონო. ანუ მაგრამ არ დროის სიმწირიდან გამომდინარე იქნება სხვებსაც აქვს ამ საკითხზე თავისი კომენტარი, რომ მე შეჯამება გავაკეთოთ. ხომ არ არის მსურველი, რომელიც ამ საკითხთან მიმართებაში გარკვეულ მოსაზრებას გააგრძელებს ან სხვა მწვავე საკითხს დასვამს. იმისათვის, რომ უბრალოდ ფინალისკენ წავიდეთ, დრო ისედაც გადაგვიცდა. ანუ მამუკა ჩვენი მეორე ჯგუფი დაბრუნდა ხო მე მგონი კი თქვენ ახართ უბრალოდ ჩვენ გაგვიგრძელდა შესაბამისად ცოტათი 1-2 წუთით ჩვენ ორგანიზებული ვიყავით მე როგორც ორგანიზატორი თავისუფლებას მივეცი რომ არაორგანიზებული ყოფილიყო ჩვენ არ ვიცოდით რა ხდებოდა თორე სათქანი კიდე დავრჩებოდა კი ბატონო არა ჩვენც ვასრულებთ სამწუხაროდ საკითხი იმდენად ყოვლისმომცველია რომ ასეთი ფორმატი იმისთვის საკმარისი არა მაშინ იმაზე შევთანხმდეთ ჯაბა რომ და ჩვენი ევროპელი კოლეგებიც დახმარების მექანიზმიდან ჩვენთან ერთად არიან იქნებ ამ საკითხებს რაღაც დამოუკიდებელი ღონისძიება მიუძღვნათ, სადაც ცოტა უფრო მაღალი დონის გადაწყვეტილების მიღები პირები იქნებიან და როგორც ხედავ ჩვენ სახელმწიფო გვჭირდება პირველ რიგში, თანაც საქართველოს წელს არის ხელმძღვანელი ამ ყველაფრის და ამიტომ კარგი იქნება რომ ამაზე ალბათ ვიმუშაოთ შესაბამისად მე ჩვენ გუნდს ამაზე დაველაპარაკები და შემდგომ ალბათ მოგიბრუნდებით ისევ Ilse, I see your hand is raised, so please. Yes, thank you, Mamuka. I only would like to add
one invitation to all your stakeholders and to share with you that we are preparing now in the framework of Bridge project a Blue Economy High-Tech Black Sea Summit. This will be one event which will take place in Varna on Golden Sands Resort end of September, between 26 and 28th of September. This will be one great opportunities for all company to present and discuss the latest technological developments, to find business partners. Also on the event will include exhibitor stands where the interested companies could be present. This will be one international Black Sea Regia event, and they will be companies and investors from different European countries, and that's why this will be one good opportunities. We will send you more information in the forthcoming months, maybe, and it will be okay if the company is interested of this to be participate there. Okay, great opportunity indeed. Thank you, Ilse, for this information. Ფიქრობ, ალბათ გადაცილებული დროის არსებული კონტექსტიდან გამომდინარე ასევე ამ ეტაპზე შეგვიძლია ეს დისკუსია, ასე ვთქვათ, შევაჩეროთ ცუდი სიტყვა იქნებოდა, ალბათ დავაპაუზოთ და როგორც აღნიშნეთ, ჯაბა და სხვა დამსწრეებსაც მიმართავ, ვინც ამ სიტუაციით არის დაინტერესებული. მე დავალაპარაკებ ცენტრალურ გუნდს და აუცილებლად შევეცდებით იმას, რომ ამ საკითხს დამატებითი ხელსაწყო პლატფორმა თუ დახმარების სხვა ხელი გავუმართოთ. როგორც ხედავ, ამ პლატფორმის ხელმძღვანელსაც ფრედერიკ ჰერბერსაც აქვს ხელი აწეული და ალბათ უნდა რომ კომენტარი გააკეთოს ამასთან მიმართებაში და შემდგომ ქრისტინესთან გადავალთ, ასევე აქვს კომენტარი. Yes, please, Frederick. Yes, Mamuka and all. First of all, thank you for this event and the discussions. Coming back to Jaba's comment on the fact that the situation is quite challenging, I would say, between what has to be done at regional level, what can be done at national level. I think it's all the more important for Georgian stakeholders and to be in touch with the national authorities to see how they can really take advantage of blue economy at national level to develop resilience, because it can't be only on your side and taking the advantage to be on one road. But as Jaba showed, there are issues when the road is changing. So it's good to consider in a global approach. And I would say that beyond what the Black Sea system mechanism can do, it's good to see what you can do with your European delegations to develop and to be engaged at national level for that. So it's part of things which can be done, and for which the national heads are also there to support you in this. But it can't be only at regional level. It has to be also at national level and local level as much as possible in a top-down and bottom-up approach, I would say, for that to develop this, because at the end, you can get the benefits of blue economy at national level, which is the expectation of this event. Thank you. Thank you, Frederick. Christine, after Matteo will be given the floor to comment. Well, first of all, I would like to thank you very much, dear Mamuka. This is the main thing that exactly Mr. Jaba have posed the problem very well, that first of all, to start talking about it, approaching all the problems and clarifying the challenges. This is already a very good start. So I would like to thank Mamuka for organizing all this, and I believe your next meeting is going to be much more even engaging. I would just like to say that Mr. Mamuka Gvilova have said very well about the Euro Argo, or even using the Argo name for any reasons, which is going to, of course, help
promoting tourism as well from the myth of Argonauts. So I would like to just underline the importance, of course, the sustainability and the blue economy. And we always say in Georgia that we have the sea, we are lucky to have the sea, unlike the landlocked countries. And we definitely have to find the right strategy for our country, step by step, to make the best out of it and use it at the best, let's say. Thank you, Christina, very much for your comment. And we appreciate your support as well as the tourist department. So thank you very much again. Matteo, please, and then I guess Mamuka Guilava wants to make a comment as well. I go very quick, so I did Mamuka after me, more room. But just to say, reinforcing the message of Fred, I think Mamuka, the idea as a systems mechanism, and we've done it in other countries, also in the Med. Frankly, this could be a good starting point. I mean, it's not a starting point because we've been discussing and you've been discussing forever, as Shaba said, but try to think how to maybe take this chance to, set up a blue economy strategy or some approach where you could even stay sectoral, but maybe it's interesting to go more over-compassing and say, okay, why don't you take this pool of people as an initial representation of the different sector and try to make a step ahead? We can certainly help as a central team, but obviously, it should be led by you. And I think that could help. Another thing is that in late June, we might have opportunity to share to all of you also the potential for accessing some project discussion that are done in the Mediterranean. Maybe for some sector could be a nice link. So just these two things, but really could be good to discuss together, Mamuka, as a follow-up of this, how maybe we can work towards some sort of blue economy strategy, which is not done in a month, but is very well needed, I understand. Okay, thank you, Matteo. Mamuka, thought. Yes, I just wanted to albert English to a point of I would like to just provide the feedback from the first group. Was three nice presentations. One was dealing with the fisheries in Georgia and the aquaculture, or technical aspect of this. And actually, I just would like to refer to Mr. Ramas Mikalaza said that. So we have a plan, we have a zone in front of Batumi, but still there are issues with stakeholders. So it was funny for me to hear that. So these are complicated issues. They seem simple, but even the one stakeholder can be a constraint. Therefore, I was happy to hear this from Ramas, that it's not going as planned. And then we need to, what Mr. Jabba was discussing, this kind of interventions to remove those obstacles and to raise the issue. So that was one issue raised. Another presentation was about the monitoring program in Georgia. I think a very good overview of what is happening in Georgia. And it is complicated. These are people without money, without resources, but they still do the job. And we have to proceed with that. And I think the good message there was that there is a program, the monitoring program under development, and the EU experts are involved in that. I hope this will bring this into the next level of sophistication in Georgia. And the third presentation was very good overview of a legal, institutional, and international and regional and local aspects of fisheries management in Georgia, links with the Mediterranean, GFCM, this is the Mediterranean and the Black Sea body. And it resonated well with my first experience of being on the fisheries vessel. So I really appreciated all these things we are writing down now, how important they are for the actual fishermen. So we have to change this. It is not the strongest sector, unfortunately, in Georgia, and we have to move forward with that. And we can only do this in the regional context, I think. And therefore, that's where our discussions join. Like, we need to remove obstacles. And it was funny to see that even the stronger sectors have an issue with the coordination and the strategy and policy at all levels. So you can now imagine what is happening with the fisheries, what is happening with the aquaculture, the mariculture, which is a very new sector, and the quite old sector of environmental monitoring, but a lot needs to be done.
Otherwise, we will face the degradation, the further degradation. Unless we monitor it well, we cannot even diagnose it. So that was a message from the first group. Thank you. Thank you very much. მადლობა მამუკა. შესანიშნავი როფაფისთვის. და ალბათ დასასრულისკენ უნდა წავიდეთ ჩვენი პანელის დისკუსიის შეჯამებას აღარ გავაკეთებ, იმიტომ რომ ისედაც ხადი იყო, რაზეც საუბრობდით და თქვენ მოგვისწარით. ერთადერთი დისკუსიის თავარი საკითხის ავტორს ჯავას მინდა ვთხოვ, ხო არ აქვს რაიმე კომენტარის გაკეთების სურვილი და შემდგომ შეგვიძლია დავასრულოთ ღონისძიება. ჯავა გისმენთ. ერთადერთს რასაც დავამატებდი არის ამ ლურჯი ეკონომიკა საზოგადოება ვერ ხდება ჩინურად ჟღერს ლურჯი ეკონომიკა. ანუ რა არის ლურჯი ეკონომიკა? არის ჩვენი საზღვაო, ჩვენ ვართ საზღვაო ქვეყანა, ხო, როცა საუბრობთ საზღვაო ქვეყანაზე, ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ ამ ჩვენს ტერიტორიულ წყლებს, რაც საქართველოს აკრავს, ეს არის დამატებითი ეკონომიკური განვითარების საშუალება. როგორც ჩვენ ინფრასტრუქტურას ვქნით, კანონმდებლობას ვქნით ნაპირზე, ანალოგიური ინფრასტრუქტურა და კანონმდებლობა უნდა შევუქმნათ საზღვაო მიმართულებას. და ამ საზღვაო სფეროდან ჩვენ გვაქვს უსაზღვროდ დიდი დოვლათის შექმნის საშუალება. უსაზღვროდ დიდი დოვლათის შექმნის საშუალება და თუ ჩვენ სწორად გამოვიყენებთ ამას, ქვეყანა განვითარდება, საზოგადოება, ის დარგები, ყველა განვითარდება, ამით უარყოფითი არაფერი არ ახლავს ამ ყველაფერს და თუ ჩვენ რაღაც დონეზე ამას არ ვავითარებთ, ეს ერთადერთი შემიძლია ვთქვა, რომ ეს შეიძლება ერთი ჩვენი მეზობლის წყალზე, წისქვილზე ასხამდეს წყალს, რომ ამის ინტერესში შედიოდეს, რომ ჩვენ არ განვითარდეთ. სხვა ამას წინ არაფერი არ უდგას ამ განვითარებას და თუ წლების მანძილზე ჩვენ რაღაც მიზეზების გამო ეს განვითარების საკითხები დღის წესრიგში არ დგებოდა, ეს იყო ამ ჩვენი მეზობლის გადაწყვეტილებით, სავარაუდოდ სხვას მე ვერ ვხედავ ამის ახსნას. დღეს სოფლიო საზოგადოებამ დაინახა სახე. რა არის სახე იმ ქვეყნის, რომელსაც განვითარება არ აინტერესებს. ამ თელნო სოფლიო საზოგადოებამ დაინახა ეს სახე და აი ამის შემდეგ კიდე ხელახლა მოხდება იმის გაცნობიერება, რომ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ყოფილი საბჭოთა ქვეყნების თანამშრომლობა, რამდენად მნიშვნელოვანია თითოეულმა ქვეყანამ გააცნობიეროს, რომ ჩვენ საერთაშორისო ცივილიზებული საზოგადოების ნაწილი უნდა გავხდეთ. თუ ჩვენ საერთაშორისო ცივილიზებული საზოგადოების ნაწილი ვერ გავხდებით, ჩვენ ვერ განვითარდებით. ხალხი მუდმივად უმუშევარი, ღარიბი და აი სულ ყველაფერი რამე თუ პრობლემა შეიძლება სოციალური და აი ყველანაირი არსებობდეს, გვექნება ეს ყველა პრობლემა. მაგრამ თუ ჩვენ გავაცნობიერებთ, რომ უნდა გავხდეთ საერთაშორისო ცივილიზებული საზოგადოების ნაწილი, რისთვისაც მნიშვნელოვანია განათლების ხელშეწყობა, სამეცნიერო კვლევების ხელშეწყობა და განვითარებაზე ფიქრი, აი მაშინ განვითარდებით ჩვენ. მხოლოდ ამ გზით შეგვიძლია განვითარება. და თუ ასეთი პრეზენტაციები, ასეთი დისკუსიები არ გადავა ქვეყნის ეროვნული განვითარების ხედვაში, თუ ეს არ გამოჩნდება ქვეყნის ეროვნულ განვითარების ხედვაში, რომ ეს არის მნიშვნელოვანი. ესე იგი, სახელმწიფო არ უსმენს მეცნიერებს, სახელმწიფო არ უსმენს სპეციალისტებს და სახელმწიფოს თუ განვითარება არ აინტერესებს, ჩვენ რაც არ უნდა ვისაუბროთ აქ. რამდენი პრეზენტაცია და რამდენი კონფერენციაც არ უნდა მიუძღვნათ, ჩვენ ვერ განვითარდებით. აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ეს კომუნიკაციის ხიდი შედგეს და თუ ინტერესში არის განვითარება, უნდა მოусმინონ და ეს პრეზენტაციები და ეს მასალები, რაც ქვეყნისთვის სახელმწიფოებრივ მნიშვნელობას ატარებს, გადავიდეს უნდა ეროვნული განვითარების ხედვაში. თუ ეს არ გადადის ეროვნული განვითარების ხედვაში, ჩვენ საუბარს აზრი ეკარგება. აი ეს არის მნიშვნელოვანი. აი რაღაცაერად უნდა მოახერხოთ, რომ ეს საუბრები საუბრებად არ დარჩეს. ყველამ ერთად უნდა მოახერხოთ, აქ ალბათ ხარი არ არსებობს ჟაბა, შესაბამისად ჩვენი საერთო პრობლემაა ეს და კარგია რომ ესეთი პლატფორმები არსებობს და ევროკომისიაც სწორედ ალბათ ამიტომ გვეხმარება რომ ჩვენ დაინტერესებულ მხარეებმა ერთობლივი ძალებით შევძლოთ ამ პროცესის დაძლევა და შესაბამისად ესეთი კონფერენციებიც ამ
პროცესის ნაწილია. როგორც დაგპირდით, ჩვენ ცალკე კიდევ ერთხელ ცენტრალურ გუნდთან ერთად ამ ყველაფერს დაველაპარაკებთ და აუცილებლად მოუბრუნდებით ამ საკითხს, რა შეიძლება მეტი გაკეთდეს, თუმცა ისევ და ისევ ჩვენი ქართველების და ადგილზე მყოფი სპეციალისტების გასაკეთებელია ეს ყველაფერი. უნდა ითქვას. კიდევ ერთხელ ყველა ძალიან დიდი მადლობა ბატონებო და ქალბატონებო, თავისუფლებას მივცემ და აღარც კითხავთ თუ გაქვთ დამატებითი კომენტარები იქიდან გამომდინარე რომ დროს ძალიან გადავაშორეთ და პლუს ტექნიკური ხარვეზების გამოც ცოტა გაგაწვალეთ. მოკლედ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მთლიანად ვიდეო და ყველა პრეზენტაცია იქნება ზემოთ ჩატში ჩაგდებული ვებგვერდის საშუალებით გაზიარებული და თუ რაიმე კითხვა გექნებათ, იქვე მითითებული საკონტაქტო ინფორმაციის საშუალებით შეგიძლიათ ნებისმიერ დროს დაგვიკავშირდეთ. მოკლედ, მადლობა მოგახსენებთ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. დარჩენილ დღეს. მადლობა მადლობა. მადლობა, წარმატებები. ასევე კარგად გზანდებოდეთ. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ასევე ჩვენც მადლობას მოგახსენებთ. მადლობა, ნახვამდის. კარგად გზანდებოდეთ ბატონო და მადლობთ, კარგად გზავნებთ. მადლობა.